Ara Homs, shaker des rusuli agresia. Stop alla guerra in Ucraina e alle aggressioni ingiustificate della Russia. Зупиніть війну, зупиніть агресію Путіна. Russia, sindaco Yamero, senso hantai. No alla guerra, basta all'occupazione russa. Dai la mia famosa. Brava Israel. Stop the war. Stop Russian aggression. Indinani yuttam Russia-il ninnulla aakramangal nirthanam. La guerra nunca es necesaria. Chain orlog in Ukraina. Stop it now. Ні окупації України. Ні війні в Україні. Україна переможе. Ასულას არ ვაპირებთ, ჩვენ აქ დაურჩებით და ვიბრძოლებთ. დღემდე სიზმარი მგონია, არ მჯერა რომ ეს რეალობაა. მეშინია როცა საინფორმაციოს ვუყურებთ, მეშინია შვილების გამო. იმედი მაქვს რომ მალე ყველაფერი დასრულდება. არავინ იცის სხვალ რა იქნება, იქნებ დაკეტონცა. აქ დავიბადე და არც ასულას არ ვაპირებ. ძალიან ძლიერები ვართ და ყველაფერს შევძლებთ, მე ამის მჯერა. მზად ვარ რითიც შემეძლება დავეხმაროთ ჩემს ქვეყანას. Თავშესაფარში 600 ადამიანი ერთად ვიყავით. ავადმყოფი დედა დავტოვე 90 წლისა. არ ვიცი რას გწნობ, თითქოს შვებას. აღარ გავიგებ დაბომბვის თავზარდამცემ გუგუნს. გვართმევენ ყველაფერს, გვიკლავენ დედებს, მოხუცებს, ბავშვებს. ძალიან მეშინია, მინდა ყველა ჩემი ახლობელი ცოცხალი გადარჩეს. მინდა ჩემი სკოლა არ დაიწვას და ჩემი მასწავლებლები ცოცხლები იყვნენ. Bombi შემოგდება სამშობიაროში, ეს არის საბოლოო მტკიცებულება იმისა, რომ რაც ხდება უკრაინელების გენოციდია. Ფიქრობ, ის ომის დამნაშავეა. Კონკრეტული პირი უშუალოდ თუ არ წარს და მართლმსაჯულების წინაშე, ანუ ჰაგის სასამართლოს წინაშე, სასამართლო ვერ შეძლებს დამნაშავედ გამოცხადებას. ასეთი რამ პირველად ხდება მართლმსაჯულების ისტორიაში, როდესაც 39 ქვეყანა მიმართავს სასამართლოს ინსტიტუტს, დაიწყოს გამო ძიება კიევში ტყვია წვიმს თბილისში ჰოლი ფოლს პირველი იყო ჩაპა რომელსაც ეგრევე შევაბი საბელი რომ წამომეყვანა თითქმის არ იყო ადამიანი რომელსაც თავისი შინაური ცხოველი არ მოყავთ ჩვენ ტოვებ კიევს მიედინება მანქანების უმღრიე მდინარე მხოლოდ სიმღერა საკმარისი არ არის იმისთვის რომ ხარი დაუჭირო ჩემს ხალხს ძირითადად დავდივარ რთულ ძნელად შესასვლელ ადგილებში რუსების სისასტიკე არ ნახულია კლავენ უდანაშაულო ბავშვებს და ქალებს მოვიგებთ და შევაჩერებთ პუტინს რომ სხვა ქვეყნებშიც იგივე არ გააკეთოს მათ შორის საქართველოსშიც პირდაპირ ეთერშია იმედის კვირა ირაკლი ჩიხლაძესთან ერთად საღამოშიდობისა შევაჯამოთ საინფორმაციო კვირა თავისუფლებისთვის ბრძოლის 25 დღე ცნობები უკრაინიდან კვლავ მძიმეა ქალაქ ემანიაში რუსმა სამხედროებმა ხანდაზმულთა სახლს გაუხსნეს ცეცხლის შედეგად 56 ადამიანი დაიღუპა კვლავი ბომბება კიევი უკრაინის დედაქალაქის მერის ინფორმაციით ჭურვი ერთ-ერთი 8-სართულიანი კორპუსის ეზოში ჩამოვარდა ქალაქ სუმის ბავშვთა სახლიდან 71 ბავშვის ევაკუაცია გახდა საჭირო საბედნიეროდ მათი გადაყვანა უსაფრთხოდ მოხერხდა ხერსონში და კიდევ რამდენიმე ქალაქში რუსული ოკუპაციის წინააღმდეგა აქციები იმართება ვითარება რთულია ვოლოდიმერ ზელენსკი პუტინთან მოლაპარაკებებისთვის მზადყოფნას კიდევ ერთხელ გამოთქვამს და ამბობს რომ ამ ძალისხმევის წარუმატებლობამ შესაძლოა მესამე მსოფლიო ომი გამოიწვიოს ასეთია ბოლო ამბები ჩვენი მეგობარი ქვეყნიდან უკრაინიდან რომლის თავისუფლებისთვის ბრძოლა სამი ქართველი დავით რატიანი გია ბერიანიშვილი და ბახვა ჩიქობავა შეეწირა ისინი უკრაინის მიწაზე საქართველოს თავისუფლებას იცავდნენ სამძიმარს უცხადებთ გარდაცვლილთა ოჯახებს და თითოეულ ქართველ მებრძოლს ვინც ახლა უკრაინის თავისუფლებას იცავს შინ მშვიდობით დაბრუნებას უსწრებ ჩვენ ცოტა მოგვიანებით უკრაინის თემებს ისევ დაუბრუნდებით
Vidre cuiri specialul reportajet წარმოგიდგენთ გადაცნობთ იმედის დაკვეთით გორბის მიერ ჩატარებული საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგებს, რას ფიქრობენ მოქალაქეები რუსეთ-უკრაინის ომზე, როგორ აფასებენ ქართული ოცნების მთავრობის პოლიტიკას და როგორია გამოკითხულთა პოზიცია ხელისუფლების მიერ ევროკავშირში კანდიდატის სტატუსის მისაღებად შეტანილ განაცხადზე. Ასევე გეტყვით, რომელ მედია საშუალებებს ენდობიან მოქალაქეები ყველაზე მეტად. დავიწყოთ კვლევის შედეგების პრეზენტაცია. Კვლევის პირველი თემა ბუნებრივია უკრაინა-რუსეთის ომი და ამ კონფლიქტისას საქართველოს პოზიციონირება. Შეკითხვაზე, რამდენად ეთანხმებით ქვემოთ მოცემულ მსჯელობას, საქართველო არ უნდა ჩაერთო სამხედრო კონფლიქტში, რადგან ეს არის ერთადერთი შესაძლებლობა ქვეყანამ ახლაც და მომავალშიც თავიდან აირიდოს ომი და განაგრძოს სტაბილური განვითარება. Ამ მსჯელობას ეთანხმება გამოკითხულთა 76.5% არ ეთანხმება 19.6%. 3.9% პასუხობს, რომ არ იცის. Საგულისხმოა, რომ გამოკითხულთაგან, რომელთა შორის იყვნენ როგორც ქართული ოცნების, ასევე ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები, ასეთი სურათი იკვეთება. Იმას, რომ საქართველო არ უნდა ჩაერთო სამხედრო კონფლიქტში, რადგან ეს არის ერთადერთი შესაძლებლობა ქვეყანამ ახლაც და მომავალშიც თავიდან აირიდოს ომი და განაგრძოს სტაბილური განვითარება, ეთანხმება ოცნების მხარდამჭერებიდან 94% და ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებიდან 45%. Მსჯელობას, რომ საქართველო არ უნდა ჩაერთო სამხედრო კონფლიქტში, რადგან რუსეთთან ომი საქართველოს ისეთივე მძიმე ზიანს მიაყენებს, როგორც უკრაინას, ეთანხმება გამოკითხულთა 75.9%, არ ეთანხმება 20%, 4.1% კი ამბობს, რომ არ იცის. Პოზიციას, რომ საქართველო უნდა ჩაერთოს სამხედრო კონფლიქტში, რადგან არსებულ ვითარებაში გვაქვს რუსული ჯარის დამარცხებისა და აფხაზეთსა და ცხინვალის დაბრუნების შესაძლებლობა, ეთანხმება გამოკითხულთა მხოლოდ 22.7%, არ ეთანხმება 71% და 6.3% პასუხობს, რომ არ იცის. აქაც საგულისხმოა ერთი ტენდენცია, რომ გამოკითხულთა პოლიტიკური გემოვნების გათვალისწინებით იმ რესპონდენტებს შორის, ვინც ეთანხმება პოზიციას, რომ საქართველო უნდა ჩაერთოს სამხედრო კონფლიქტში, რადგან არსებულ ვითარებაში გვაქვს რუსული ჯარის დამარცხებისა და აფხაზეთსა და ცხინვალის დაბრუნების შესაძლებლობა, ოცნების მხარდამჭერია 14%, ნაციონალური მოძრაობის კი 53%. მსჯელობას, რომ საქართველო უნდა ჩაერთოს სამხედრო კონფლიქტში, რადგან უკრაინაში ომის დამთავრების შემდეგ რუსეთი მაინც დაიწყებს ომს, საქართველოში ეთანხმება გამოკითხულთა მხოლოდ 21.1%. არ ეთანხმება 79.5% და 9.4% პასუხობს, რომ არ იცის. Შეკითხვაზე მხარს უჭერთ ეთანხმებით თუ არა ქართული ოცნების მთავრობის ქმედებებს და გადაწყვეტილებებს უკრაინაში მიმდინარე ომის საკითხში. 77.7% პასუხობს, რომ ეთანხმება, არ ეთანხმება 26.3% და 6% პასუხობს, რომ არ იცის ან უარს ამბობს პასუხზე. აქ აღსანიშნავია რამდენიმე დეტალი, მაგალითად ქართული ოცნების მთავრობის ქმედებებს და გადაწყვეტილებებს უკრაინაში მიმდინარე ომის საკითხში, ეთანხმება გამოკითხულთა რესპონდენტებიდან 91.9%, რომელიც ქართული ოცნების მხარდამჭერია, ხოლო ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებიდან ამას ეთანხმება 31.5%. ამასთან მთავრობის გადაწყვეტილებებს და ქმედებებს ეთანხმება 87% იმ რესპონდენტებისა, რომლებიც იმედის მაყურებლები არიან. რუსთავის მაყურებლების 75.5%, თავარის მაყურებლის 29% და საინტერესოა, რომ ეს პოზიცია აქვს გამოკითხულთაგან იმ რესპონდენტების 58%, რომლებიც ტევ პირველის მაყურებლები არიან. Შეკითხვაზე, ემხრობით თუ არა ქართული ოცნების მთავრობის პოლიტიკას, რომლის დეკლარირებული მიზანია არ მოხდეს საქართველოს ჩართვა რუსეთ-უკრაინის შორის მიმდინარე ომში. ემხრობა გამოკითხულთა 73.3%, არ ემხრობა 24.5% და არ იცის ამ პასუხზე უარს ამბობს გამოკითხულთა 2.2%. აქაც შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ პოლიტიკური გემოვნების გათვალისწინებით შეკითხვაზე დადებითი პასუხი აქვს ქართული ოცნების მხარდამჭერთაგან 96%, ხოლო ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთაგან 41%. შეკითხვაზე ქართული ოცნების მთავრობა მხარი დაუჭირა რუსეთის საწინააღმდეგო გადაწყვეტილებებს ევროპის საბჭოში, გაეროში და ჰააგის სასამართლოში. მთავრობის ეს ნაბიჯი სწორია თუ არასწორია?
respondenta 71.4% pasuhobs rom storia, 15.8% pasuhobs rom arastoria da aricis, a pasuhze uars ambos. 12.7% Ak gvaqs aseti vitareba. Im respondenteps shoris vints tulis rom kartuli otsnebis tavrobis es nabiji arastoria, aris natsionaluri mozdraobis khardamjerta 32 და მთავარი არქის მაყურებლის 34%. შეკითხვაზე ქართული ოცნების მთავრობა არ შეუერთდა რუსეთის წინააღმდეგ მიმართულ ეკონომიკურ სანქციებს. თქვენი აზრით, მთავრობის ეს ნაბიჯი სწორია თუ არასწორია? 64.5% პასუხობს, რომ სწორია, 30.4% რომ არასწორია და 5.2% ამბობს, რომ არ იცის, ან უარს ამბობს პასუხზე. Akat, შეგვიძლია ვთქვათ, რომ გამოკითხულებიდან, respondentebidan 25% ვინც ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერია ამ კითხვაზე, პასუხსაც ფიქრობს, რომ მთავრობა სწორად მოიქცა. Შეკითხვაზე ქართული ოცნების მთავრობამ უარი განაცხადა უკრაინაში მოხალისე მებრძოლების გაგზავნის მხარდაჭერაზე. თქვენი აზრით, სწორად მოიქცა თუ არა საქართველოს მთავრობა? 60.5% პასუხობს, რომ სწორად მოიქცა. 31.8% პასუხობს, რომ არასწორად და 7.7% ამბობს, რომ არ იცის, ან უარს ამბობს პასუხზე. Აქვე შეგვიძლია, რომ უკრაინაში მოხალისე მებრძოლების მხარდაჭერაზე მთავრობის უარს სწორად მიიჩნევს გამოკითხულ რესპონდენტთაგან ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა 24%. Თავრობის მთავარის მაყურებლის 26 და ტევ პირველის მაყურებლის 39%. შეკითხვაზე ქართული ოცნების ხელისუფლებამ შეიტანა საქართველოს განაცხადი ევროკავშირში კანდიდატის სტატუსის მისაღებად, მოგწონთ თუ არა ეს გადაწყვეტილება? Respondentta 87.8% მოსწონს, არ მოსწონს 8.3% და არ იცის, ამ პასუხზე უარს ამბობს 3.9%. შეკითხვაზე ქართული ოცნების არსებული პოლიტიკიდან გამომდინარე, თქვენი აზრით, როგორია მისი საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია? გამოკითხულთა 31.7% ფიქრობს, რომ ის პროდასავლური ძალა. 28.8% ამბობს, რომ ნეიტრალური ძალაა და ვითარების შესაბამისად მოქმედებს საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე. 24.6% რომ პრორუსული ძალაა და არ იცის, ამ პასუხზე უარს ამბობს რესპონდენტთა 14.4%. გავაგრძელოთ მონაცემების შეკითხვაზე. თქვენი აზრით, გამართლებულია თუ არა საქართველოში მთავრობის საწინააღმდეგო საპროტესტო აქციების გამართვა იმ ვითარებაში, როდესაც რეგიონში ფართო მასშტაბიანი ომი წარმოებს? Amas gaumartlebulad miichnebs respondenta 63.5% da ak sagulisnoa rom ase fikrobs gamokitkhul respondenteps shoris natsionaluri mozdraobis mkhardaqerebis 29%, tavaris maqureblis 34%, tv pirlis maqureblis 48%. 30.1% ფიქრობს, რომ გამართლებული არ იცის, ან უარს ამბობს ამ პასუხზე რესპონდენტთა 6.4%. აქვე გეტყვით, რომ ამ კვლევის მიხედვით ქართულ საზოგადოებაში მაღალია მოლოდინი, რომ უკრაინა რუსეთის ომში უკრაინა გაიმარჯვებს. შეკითხვაზე, თქვენი აზრით, რუსეთ-უკრაინის შორის მიმდინარე ომში ვინ გაიმარჯვებს? უკრაინა ასე პასუხობს გამოკითხულთა 51.1%, მხოლოდ 12.2% ფიქრობს, რომ ამონს რუსეთი მოიგებს და არ იცის, ან უარს ამბობს პასუხზე გამოკითხულთა 29.7%. ახლა კი გადავიდეთ კვლევის კიდევ ერთ ძალიან საინტერესო ნაწილზე, რომელიც მედიას ეხება. შეკითხვაზე, რომელ წყაროს იყენებთ კვირაში რამდენჯერმე ახალი ამბების და ინფორმაციის მისაღებად საქართველოში მიმდინარე მოვლენების შესახებ. დაახლოებით ყველა წყარო, რომელსაც იყენებთ, შედეგები ასე გადანაწილდა: ტელევიზია 41.4%, სოციალური მედია, აქაც შედეგი ანალოგიურია 41.4%. ინტერნეტ მიმართულებას და ბლოგებს ირჩევს 11.1%, მეგობრები და ოჯახი 6.3%. ბეჭდური გაზეთები და ჟურნალები 3%, რადიო 1.4%. აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ აქ დასაშვები იყო რამდენიმე პასუხი და შესაბამისად ამ შედეგების დაჯამებით არ და ვერ მიიღება 100%. აი, შემდეგი შეკითხვა კი იყო კონკრეტული.
ჩამოთვლილთაგან, რომელიც სატელევიზიო არსენდობით ყველაზე მეტად, როდესაც საქმე ეხება ახალ ამბებსა და ინფორმაციას. Და ამ შედეგებში იმედი კიდევ უპირობო ლიდერია. Გამოკითხულთა 32% ამბობს, რომ ისენდობა იმედს. Რუსთავი ორსენდობა 12.7%, მთავარს 11. დავეპირველ 7.8%. საქართველოს საზოგადოებრივმა უწყებელს 4.5%. პოსტივის 3.5, ფორმულას 1.9, მაესტროს 1.8, პალიტრას 1.6. სხვა ტელევიზიებს 8.2 და არცერც არ ენდობა გამოკითხულთა 15%. Ახლა უნდა შეგახსენებთ, რომ კვლევა ტელეიმედის დაკვეთით საქართველოს საზოგადოებრივი აზრისა და ბიზნესის კვლევის საერთაშორისო ცენტრმა გორბი 10-16 მარტს ჩაატარა. საქართველოს მასშტაბით სატელეფონო პანელის გამოკითხვით 108 რესპონდენტი იქნა გამოკითხული. ცდომილების ზღვარი არის +-3%. ჩვენ ამ თემას, რა თქმა უნდა, მომდევნო გამოშვებებშიც დაუბრუნდებით, ასევე პოლიტიკურ ტოკ-შოუებშიც განვიხილავთ. Ამ მონაცემების და შედეგების შემდეგ ცოტა არასერიოზული და უხერხული ოპოზიციის იმ ნაწილზე საუბარი, რომელიც ომის თემითაც კი სპეკულირებს, მაგრამ ისინი ძალიან საშიშ თამაშს თამაშობენ და ეს თამაში ქვეყნის დასაზიანებლად მიზანმიმართულად წამოიწეს. Radikalebi arian tsu patriotebi da titoeuli matganis komentaris mosmenis shemdeg autsleblad gagichndebat gantsta rom isini putinis marionetebi arian da erti suli aqt rodis tsamoikideben sakutar kveqanas provokatsiaze ara seriozulobis pikia isits rom rusetistvis datsesebuli saertashoriso sanktsiebi sakartveloshi khelisuflebastan brzolis iaragad iktsa გვესმის მწავე განცხადებები და მოთხოვნები იმ პარტიისგან, რომელმაც 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ ოკუპანტთან სავიზო რეჟიმი სამხრივად გააუქმა. მარია მოშხრელის სპეციალური რეპორტაჟით გავაგრძელოთ ეთერი. ჩვენ კარგად ვაცნობიერებთ, თუ რამხელა რისკებს და რამხელა ტრაგედია მიმდინარეობს ახლა უკრაინაში. რა თქმა უნდა, მე პრემიერ-მინისტრს გავაცანი ის აქტიური პოლიტიკური და ჰუმანიტარული დახმარება, რომელსაც საქართველო უწევს უკრაინას, ყველა საერთაშორისო დონეზე, ყველა პოლიტიკურ დონეზე, იქნებოდა ეს რეზოლუცია, იქნებოდა ეს ეუთოს ფორმატში, ევროკავშირის ფორმატში, ევროპის საბჭოს ფორმატში, ყველგან ჩვენ მხარი დაუჭირეთ, ანუ ვიყავით თანასპონსორი, თანაორგანიზატორი ამ რეზოლუციების. ჩვენ მხარი დაუჭირეთ, რა თქმა უნდა, გამოძიების დაწყებას, რომელსაც უნდა შეისწავლოს ომის დანაშაულებები უკრაინაში. ამიტომ ჩვენი პოზიცია არის აბსოლუტურად ცხადი და გასაგები. ჩვენ ვართ, რა თქმა უნდა, სოლიდარული. კიდევ ერთხელ მინდა რომ გამოვხატო ჩვენი მტკიცე მხარდაჭერა უკრაინის დამოუკიდებლობის მისი სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი. ისე როგორც პოლონეთს, ასევე საქართველოს უკრაინასთან გვაკავშირებს სახელმწიფოებრივი და ხალხთაშორისი მეგობრობის ხანგრძლივი ისტორია. Და ცხადია, რომ ჩვენ კვლავაც ვიქნებით უკრაინისადმი სოლიდარული და მტკიცედ გავაგრძელებთ მის მხარდაჭერას. Და ჩვენი საერთო სურვილი არის, რომ ეს ომი დასრულდეს. ეს ბათუმია და საქართველოს პრემიერ-მინისტრი პოლონელი კოლეგის გვერდით უკრაინის მიმართ მხარდაჭერას კიდევ ერთხელ აფიქსირებს. მსმენელისთვის წესით ყველაფერი მარტივი გასაგებია. ნათელია, რომ საქართველო უკრაინის მეგობარი და ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე მისი სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდამჭერია. სწორედ ამას ადასტურებს შემდეგ პოლონეთის პრემიერ-მინისტრიც. არის ხმები თითქოს საქართველო ბოლომდე არ არის ჩართული სანქციებში, მაგრამ ბატონმა პრემიერმა დამარწმუნა, რომ საქართველო ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ შეაჩეროს ეს აგრესია. დაიცვას დემოკრატიული ღირებულებები და მხარი დაუჭიროს უკრაინას, უკრაინის თავისუფლებას და სუვერენიტეტს. ვინ გაუგებს უკეთესად უკრაინას თუ არა ქართველები, ვინაიდან? აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი, ეს არის 20%, რომელიც ამჟამად ოკუპირებულია ოკუპანტების მიერ. ამიტომ ამ ადგილიდან მინდა გამოვხატო ჩემი ძლიერი მხარდაჭერა ჩვენი მეგობრებისადმი, რომლებიც საქართველოში რთულ სიტუაციაში იმყოფებიან. ვინაიდან ის აგრესია, რომელსაც ადგილი ჰქონდა საქართველოში 2008 წელს, დღემდე იგრძნობა. ამიტომ პოლონეთი დღემდე მხარს უჭერს საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე და ამ მხარდაჭერას გააგრძელებს.
საქართველო ყველაფერს აკეთებს თავისი შესაძლებლობების ფარგლებში. ხელისუფლების ეს პოზიცია ქვეყნის ევროპულ კურსთან დაკავშირებით კითხვებს ევროპელ პარტნიორებს არუჩენს, მაგრამ ქართულ პოლიტიკაში სულ სხვა რეალობა. ფაქტობრივად ომის დაწყების პირველივე დღეებიდან რადიკალური ოპოზიცია მუდმივად აცხადებს, რომ სანქციების არ მიერთებით საქართველოს ხელისუფლებამ პარტნიორად რუსეთი აირჩია. ეს ხდება არაერთი განმარტების შემდეგაც, რომ უბრალოდ ამ ეტაპზე რესურსი არ გვაქვს მიუერთდეთ ეკონომიკურ სანქციებს. ჩვენ შემოგვაქვს ხორბალი და ზეთი საკმაო რაოდენობით რუსეთიდან, ელექტროენერგიის გარკვეული რაოდენობა. ამიტომ სანამ შენ ჩაანაცვლებ ამას უკეთესი პირობებით, ხო თან სახელმწიფო ხო არ არის ამის შემომტანი, ბიზნესი არის ამის შემომტანი. ანუ ბიზნესმა როგორც გასაღების, ასევე შემოტანის ახალი ბაზარი უნდა ნახოს. იმიტომ რომ თუ რაღაცა პროდუქცია იქიდან შემოგაქვს რაღაცა თანხად, შეიძლება სხვა პროდუქცია სხვა ქვეყნიდან რომ შემოიტანო, ის გაცილებით ძვირი დაგიჭდეს. ამიტომ ესე ერთი ხელის მოსმითაც არ კეთდება. მაგრამ ამავდროულად ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ისედაც გარკვეული სანქციების რეჟიმში ვართ რუსეთის ფედერაციასთან. ეს გახლავთ თუ გინდათ ის, რომ ფრენები არ აგვაქვს, ეს გახლავთ თუ გინდათ ის, რომ ჩვენ საერთოდ დიპლომატიური ურთიერთობაც არ გაგვაჩნია და რუსეთის მხრიდან ჩვენთან მოქმედებს სავიზო რეჟიმი. როდესაც ხელისუფლების ფორმატში მოვიხილეთ ეს საკითხები, გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესი არის, რომ დავგმოთ ის აგრესია, რომელიც ახლა უკრაინის ტერიტორიაზე მიმდინარეობს, გამოვხატოთ ჩვენი მტკიცე პოზიცია ყველა საერთაშორისო ფორმატში. თითოეული ჩვენი ნაბიჯი არის განხორციელებული ძალიან ახლო კონსულტაციების საფუძველზე ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან და ყველა ითვალისწინებს იმ გარემოებებს, თუ რატომ არ ხდება ამ ეტაპზე საქართველოს მხრიდან სანქციებისთვის შეერთება, სანქციებზე შეერთება. ევროკავშირის მიერ დაწესებული სანქციების თანამონაწილე ნაწილობრივ ისედაც ვართ, მაგალითად ეს ეხება საბანკო ურთიერთობებს. სვიფტიდან რუსეთის გამორთვა ნიშნავს, რომ ვერც ქართულ ბანკებთან განახორციელებენ ტრანზაქციებს რუსული ბანკების მომხმარებლები, ან გამოიყენებენ თუნდაც საკუთარ რუსულ ბარათებს. ბაზრიდან გავიდა ვითიბი ბანკი. ყირიმის ანექსიის შემდეგ დაწესებულ ევროკავშირის ყველა სანქციასა მიერთებული ჩვენი ქვეყანა. გვაქვს კანონი ოკუპაციის შესახებ და ამ ყველაფრის ფონზე დავინტერესებთ. ვთხოვეთ ოპოზიციას, ზოგადი განცხადებების ნაცვლად კონკრეტულად ეთქვათ სანქციების პაკეტიდან, რომელს უნდა მიუერთდეთ. რელევანტური საქართველოს შემთხვევაში კონკრეტულად რომელ სანქციებთან მიერთება არის? სწორედ ამ საკითხების განსახილველად ვითხოვთ ჩვენ, რომ შედგეს ეროვნული უსაფრთხოების საბჭო, დახურული განხილვების საპარლამენტო კომიტეტების ფორმატებში, იმიტომ რომ ეს არ არის საკითხები, სადაც შეიძლება ზედაპირული და ზეპირი მსჯელობა. სახელმწიფო პოლიტიკაა ჩამოსაყალიბებელი, რომ ერთის მხრივ საქართველო არ მოწყდეს დასავლეთს, რომელიც არის მისი სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ერთადერთი გარანტი და არ აღმოჩნდეს პირდაპირ პუტინის ნავში. აი ამ საკითხებს ჭირდება მუშაობა. არ შეიძლება ეს საკითხები იხილებოდეს ზეპირ სიტყვიერად და ამას ითხოვს ოპოზიცია. ზოგადად ისმის ხოლმე განცხადებები, რომ აი სანქციებს უნდა მიუერთდეს საქართველო. აი კონკრეტულად თუ შეგიძლიათ გამოყოთ რამდენიმე მათგანი, რომელს თვლით, რომ აუცილებლად ეს ის ძალიან მარტივად საქართველო თავისი პოზიციებით, განცხადებებით და ნაბიჯებით არ უნდა შექმნას სანქციებიდან თავის არიდების შესაძლებლობა რუსეთისთვის. ჩვენი გადაწყვეტილებით ეს არის მთავარი დღეს ეს შეკითხვა ისმის. გას თუ არა კითხვის ნიშნის ქვეშ თქვენთვის საქართველოს მხარდაჭერა უკრაინის მიმართ, თუნდაც საერთაშორისო პლატფორმებზე? საერთაშორისო პლატფორმებზე საქართველომ გადადგა სწორი ნაბიჯები და ამას ხაზს უსვამს არა მხოლოდ ჩვენი დასავლელი პარტნიორი, ჩვენც ოპოზიცია, მაგრამ საქართველოს მხრიდან არის მის მკაფიო განცხადებები, კაცრი განცხადებები. ოპოზიცია განცხადებებს ითხოვს, როცა საქმით საქართველოს საერთაშორისო დონეზე უკრაინას მუდმივ მხარდაჭერას უცხადებს. შევუერთდით ევროკავშირის დეკლარაციას რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალების უკრაინაში შეჭრის თაობაზე. თან სპონსორები ვიყავით გაეროს უსაფრთხოების საბჭოს რეზოლუციის. მხარი დაუჭირეთ ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის გადაწყვეტილებას რუსეთისთვის მინისტრთა კომიტეტსა და საპარლამენტო ასამბლეაში წარმომადგენლობითი უფლების შეჩერების შესახებ. ეს ჩამონათვალი კიდევ უფრო ვრცელია და ყველა ამ ნაბიჯს ხედავენ ქვეყნის პარტნიორები.
საქართველო ყოველთვის კარგი პარტნიორი იყო საერთაშორისო სანქციებზე მიერთების კუთხით იქნებოდა ეს ირანის თუ სხვა ქვეყნების წინააღმდეგ. საქართველო უერთდება საერთაშორისო სანქციებს, როგორც ეს შეუძლია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა მხარდაჭერის ერთიანი გზავნილი გავუგზავნოთ უკრაინას. Და ამის ერთ-ერთი საშუალება საერთაშორისო სანქციების მიერთება. Დავუბრუნდეთ ისევ სანქციებს. Სანქციების პაკეტიდან რომელს შეგვიძლია მივუერთდეთ, კითხეთ ნაციონალურ მოძრაობასაც. Про კონკრეტულად რო ვისაუბროთ და არაზოგადად რომელ სანქციებს უჭერთ თქვენ მხარს? Ჩვენ უნდა შეუერთდეთ ყველა იმ სანქციას, რომელიც ბლოკავს რუსულ ფინანსურ კაპიტალს, როგორც გააკეთა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, დასავლეთის ქვეყნებმა და ის რომ საქართველო მიერთებული არ არის სანქციებს, რასაც არ მიუერთდება, რასაც მართველი გუნდი ამბობს, ხა არ ვიცი ეს არის ნაწილობრივ ტყუილი, იმიტომ რომ ფინანსურ სანქციებს ეროვნული ბანკის განცხადების მიხედვით საბანკო სექტორი მიერთებულია და მე არ მესმის რატომ ამბობენ რომ ჩვენ არ მიუერთდებით ვიტიბი ბანკი საქართველოში უკვე არ მოქმედებს ფაქტობრივად და ჩვენ ეს სანქციები ბუნებრივია რომ სასამანკო სფეროში გავატარეთ და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ეს არ ნიშნავს იმას რომ საქართველო რომელიღაც ასე ვთქვათ დემონსტრატიულად რომელიღაც საერთაშორისო სანქციის წინააღმდეგ მიდის მაგრამ პოლიტიკური განაცხადი იყო ძალიან ცუდი ეს ერთი და მეორე არის ისეთი სახე სანქციები რომელიც მაგალითად საერთოდ არავითარ კავშირში არ არის იმას რა ქვია საქართველოსთან ფაქტობრივად ჩვენი მიერთება უფრო სოლიდარული აქტია ვიდრე დაუშვათ კონკრეტული ასე ვთქვათ ქმედება ახლა მოისმინეთ რომ საქართველოს შემთხვევაში სანქციებზე მიერთება სიმბოლური ნაბიჯია კიდევ შიშები რუსულ კაპიტალთან დაკავშირებით რაც ზოგადად სწორია გადავინაცვლოთ უბრალოდ წარსულში და ასე დავსვათ კითხვა ნაომარი საქართველოსთვის იყო თუ არა საშიში რუსული კაპიტალი რუსულ კაპიტალზე უნდა კითხოთ ზუსტად. ფიქრობთ თუ არა, რომ ასევე ძალიან მკაცრი პოლიტიკა უნდა ქონოდა 2008 წლის ომის შემდეგ ხელისუფლებას და შეგვიძლია რომ თუნდაც რუსული კაპიტალის ნაწილში იგივე გაგვეთვალისწინებინა. რატომ არ მოხდა მაშინ სანქციების დაწესება? მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია გვესმოდეს, რომ 2000 ანუ ქართული ოსნების ხელისუფლება 10 წელია ლობაში. მაშინ 2008 წლის შემდეგ. იცით რა, მაშინ ხა ამაზე მსჯელობა შეიძლება, მაგრამ მაშინ ხელისუფლების მიმართ სადაც ვლინდებოდა რუსული ჯაშუშები ვლინდებოდნენ, იჭერდნენ, მაშინ კონკრეტულად ესეთი საფრთხის მომატების გრძნობელობა ადამიანებს ალბათ არ ქონდათ. რუსულ ინვესტიციებს რაც შეეხება და კაპიტალს, ყოველთვის აშშია რუსული ინვესტიციები და კაპიტალი. ისეთ როგორიც არის რაოიესი და ასე შემდეგ, ძალიან აქტიური ინვესტიციებს ახორციელებენ და ასე ვთქვათ, ფულის ასე ვთქვათ, სუნი არ უდის, ნებისმიერი ინვესტიცია კაპიტალი საქართველოში არის მისასალმებელი. ასე ჟღერდა მაშინ ხელისუფლებაში მყოფი ნაციონალური მოძრაობის პოზიცია რუსულ ინვესტიციებთან დაკავშირებით. პოლონელ კოლეგასთან საუბრისას ეს გაიხსენა პრემიერ-მინისტრმაც. რა ჩვენ ვნახეთ აგვისტოს ომის შემდეგ? ჩვენ ვნახეთ განახლებული პოლიტიკა რუსეთს მიმართ, ახალი სავაჭრო ეკონომიკური პროექტები და არავითარი სანქცია. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, სამწუხაროდ. უფრო მეტი სამწუხაროდ მაშინდელმა ჩვენმა ქართულმა ხელისუფლებამ ხელისუფლებამაც კი არ დაუწესა სანქციები რუსეთს. მხოლოდ დიპლომატიური ურთიერთობები გაწყდა. პირიქით, ომის შემდეგ სამწუხაროდ მაშინდელმა ხელისუფლებამ რუსეთს გადასცა სახელმწიფო კომპანიებს, გადასცა მიხი და სტრატეგიული ენერგეტიკული ობიექტები და ასევე მოუხსნა სამხრივად სავიზო რეჟიმი რუსეთს მოქალაქეებს. და მხარი დაუჭირა რუსეთის სავაჭრო ორგანიზაციაში გაწევრიანებას. ეს ყველაფერი მოხდა ომის შემდეგ. ამიტომ ვკითხეთ ხელისუფლებას, როგორი პოზიცია აქვთ რუსული კაპიტალის სავარაუდო შემოდინებასთან დაკავშირებით. ამ ხელისუფლება რუსეთს არ მიყიდა არაფერი, არათუ სტრატეგიული, რაიმე მნიშვნელოვანიც კი. ჩვენი ურთიერთობა ეკონომიკური რუსეთთან არის მხოლოდ და მხოლოდ კერძო ბიზნესის დონეზე. და აი ამ შემთხვევაშიც კი აი ადამიანებს უტრიალდებათ ენა და ყოველგვარი ასე ვთქვათ რიდის გარეშე საქართველოს ადანაშაულებენ და ხელისუფლებას ადანაშაულებენ რაღაცაში. რო კითხო ბოლომდე, ბოლომდე კონკრეტულად ვერ გიტყვია. ნაციონალური მოძრაობის მემკვიდრეობა რუსულ ბიზნესზე მიყიდული საქართველოს სტრატეგიული ობიექტები. ომის შემდეგ ოკუპანტთან სამხრივად მოხსნილი სავიზო რეჟიმი და 2008 წლის ევროპის საბჭოს რეზოლუცია, სადაც წერია, რომ 7 აგვისტოს საქართველოს სამხედრო ძალებმა ცხინვალის დაბომბვა გაუფრთხილებლად დაიწყო.
Ქართული ოცნების ხელისუფლებას 9 წელი დასჭირდა იმისთვის, რომ ყველა მტკიცებულება შეგვეგროვებინა, მათ შორის ზოგიერთი გადამალული. Ბევრი ეს მტკიცებულებები ჩვენი პარტნიორების დახმარებით მოვიპოვეთ. Და შესაბამისად ამ მტკიცებულებების საფუძველზე შარშან იანვარში სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლომ მიიღო ისტორიული გადაწყვეტილება საქმეზე საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ. Ამ რეალობაში ნაციონალური მოძრაობა ისევ საქართველოს ამჟამინდელ ხელისუფლებას ებრძვის. Ამ ძიმე ვითარებაში აკეთებს ვიწრო პარტიულ და ქვეყნის ინტერესების დამაზიანებელ ასეთ განცხადებებს. Грузины, то есть власти Грузии, они ищут какие-то черные дыры для того, чтобы помочь Путину создать опять оружие для того, чтобы потом убивать. Я шаухрелепс хайдаут тушегитлет конкретно траигулисхмеба ам шаухрелепши ром. А магалитат ис ром руси русули бизнеси диди раудоновит ар шемавите საქართველოში და იუსტიციის სამინისტროში არ დარეგისტრირდეს ის ძალიან დიდი რუსი, ასე ვთქვათ, რაოდენობით რუსული ბიზნესი, რომელიც რეალურად ეხლა რასაც ხედავთ. Sigulisxmeboda es ari siaraghi ukrainieli khalkhis dasakhvatsat aset tken meusminat interviews rusuli kho itsbitsro kargat itset kho memgoni amitom amkitkhos arunda misavdet vimeorob synchrons romelits etershi chemi natargmni subtitrebit gadis gruzini to es vlasti gruzii ani ishut kakie-to chornye dyry dlya togo chtoby pomoch Путину создать опять оружие для того, чтобы Родесет ჩვენი ამერიკელი მეგობრებისგან მესმის რომ პუტინი პასუხსაგებს და მის ქმერებს ექნება შერეგები, მე საერთოდ არ მეიმედება და არ მიქმნის უსაფრთხოების განცდას. ვიღაცეებს არ შეუშობენ ამერიკაში, გაუყინავენ ანგარიშებს და მე ამით რა. ბატონლევარ, აი თქვათ ამ დაუწესეს რუს ოლიგარქებს სანქციები, მის მათი ანგარიშები გაყინეს და აღარ შეუშობენ ამერიკაში. ამით რა იცვლება? Ჰერ მოხტილას მეკითხებით მართლა. Ცოტა ხნით შევჩერდეთ. სინამდვილეში ჩვენ კი არ ვეკითხებით მიხელ სააკაშვილის სიტყვებს უმეორებთ და მას აზრს ვეკითხებით. Ანუ ეს დამოკიდებულება თქვენთვის მისაღებია თუ არ არის მისაღები? Რუს ოლიგარქებს სანქციები უნდა დაუწესონ, ვინც პუტინის ომს აფინანსებს, ცხადია, მივესალმები რომ უნდა დაუწესონ სანქციები. Იქ ამარტო შეშვება არ შეშვებაზე არ არის და საზოგადოება ნუ შეკავთ შეცდომაში, ეს არის ტყუილი, რასაც თქვენ ახლა პროპაგანდირებთ, რომ თურმე თუ იქ შეუშვებენ თუ არ შეუშვებენ, ამით რუს ოლიგარქებს არაფერი არ მოუვათ. Მათ გაეყინებათ ანგარიშები და ისინი ვეღარ შეძლებენ რუსეთის ეკონომიკაში ფულის ჩასხმას, რომელი ეკონომიკიდანაც მეორე პუტინი იღებს ფულს და ბომბავს ბავშვებს. Აქ ისევ შევჩერდეთ. საზოგადოების შეცდომა შეყვანა დაგვაბრალა და მატყუარები გვიწოდა. Როცა იგებს, რომ საკუთარი ლიდერის სიტყვებისთვის ჩვენ გვაკრიტიკებს, პოზიცია მომენტალურად იცვლება. Ეს მიხელ სააკაშვილის განცხადება იყო. ასე მარტივად? ეს მიხელ სააკაშვილის განცხადება ვციტირებ. კი ბატონო, უყურეთ, იმიტომ მიხელ სააკაშვილი ამ განცხადებას აკეთებს, იმიტომ რომ კიდევ უფრო მეტია საჭირო და შესაბამისად აი მართლებით უნდა მუშაობდეს ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება, რომ რაც შეიძლება მეტი წამოიღონ, ოღონდ ის რომ სანქციები არ მუშაობს და სანქციებს აზრი არ აქვს, ცხადია, ეს განწყობა არც პრეზიდენტ სააკაშვილს არ აქვს, თუმცა უფრო მეტი და სწრაფი დახმარება რომ უნდა ქონდეს უკრაინას, ეს ცხადია, ამას ჩვენ ასე ვფიქრობ, სააკაშვილი ციხიდან აკეთებს გავს განცხადებას, რომ სწრაფად მოხდეს უკრაინისთვის დაკეტვა, სწრაფად მოხდეს, ასე ვთქვათ, მისთვის იარაღის მიწოდება, იმისთვის რომ რუსებმა, ტერორისტმა პუტინმა ვეღარ მო. რამდენიმე წამში გადაკეთდა ლევან ხაბეიშვილის შეფასება, რადგან ლიდერის გამოთქმული აზრი ყოველთვის და ყველგან სწორია. ახსნა რომ ომის გამო სააკაშვილი ამ ფორმით მოუწოდებს მსოფლიოს უფრო ქმედითი ნაბიჯებისკენ. მერე გაიგო რომ ეს არგუმენტი არ გამოადგებოდა. ძველი განცხადება იყო ომამდელი, საერთოდ სანამ ომი დაიწყებოდა. მართლა ეხა იტყუებით ეხა რაღაცებს, ხან ვითქვით? კი, როგორ არა იტყუებით? ეს ნახე, ჩემი პასუხი, ნახე, ხო გეუბნები, პასუხი არის ძალიან მარტივი. კი, სააკაშვილმა თქვაო, ეხამობთ, ეხამობთ, ეს არაო, ეს მომამდე თქვაო. სააკაშვილს ხო? ხო, სააკაშვილს განცხადები ამოიღე და ისწავლეთ მათ თქვენც და თქვენმა მაყურებელმა, რომელსაც ტვის ურეცხოთ პირდაპირ მნიშვნელობით. პირდაპირ სახელმძღვანელოში შესატანი მაგალითია, როგორ იცვლის ადამიანი პოზიციებს, გამოირჩევა ლანძღვის უნარით და საქმიანი საუბრის ნაცვლად თავდასხმაზე გადმოდის. თქვენი მიკროფონი, თქვენი კამერა, თქვენი რიტორიკით ეხმარებით რუსებს და მათთან მათთან ხართ, მაგრამ სამწუხაროდ მაგალითებს ვერ დამატებითი იარაღი, დამატებითი იარაღი. სამწუხაროდ მაგალითებს ვერ ასახავთ. როგორ არა რუსი პროპაგანდას ეწევით, რომელი ერთი ის რომ თქვენ პროპაგანდირებთ რომ სანქციებს არ უნდა შეუერთდეთ და ამას აკეთებთ ყოველდღურად. იტყუება თავად
ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი სწრაფად მოლაპარაკე ლიდერი, თან ისე რომ კვლავ არ იცის, რაზე ლაპარაკობს. Სანქციების მეორე პაკეტის შემდეგ იმედის კვირის ეთერში სანქციებზე ნამდვილად ვსაუბრობდით, მაგრამ არა ისე როგორც გვაბრალებს ბატონი ხაბეიშვილი. დღევანდელი მდგომარეობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ რუსეთი ახლა სრულ იზოლაციაში ექცევა, რაც პირველ რიგში მის ეკონომიკას აზარალებს. რუსეთს კი სავარაუდოდ ახლა დაუდგება ბნელი 90-იანები, თუმცა ის იქნება მარტო ევროპიდან, ამერიკიდან და მსოფლიოს დიდი ნაწილიდან იზოლირებული. Მადლობა მარიამ ოშხნელი საუბრობდა იმედის პირდაპირ ეთერში. Ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობას აუცილებლად გავაგრძელებთ და მხოლოდ მათივე ციტატებით დავსვამთ კითხვებს. ნახოთ, როგორი გაგრძელება იქნება. ფაქტია, ჩვენს მიერ დასმული მათი ლიდერების მიერ გაჟღერებული კითხვები არ მოსწონთ და გონიათ, რომ რაღაც პროპაგანდის ნაწილია ეს კითხვები. მოკლედ, ხაბეიშვილი იქეთ იყოს, სხვა უფრო მნიშვნელოვანი ფიგურებიც არსებობენ, რომელთაზეც უფრო საინტერესო იქნება და გაერთობით კიდეც, აი, ასეთი კითხვა პასუხით და აქვე უნდა შეგახსენოთ ის გამოკითხვა, რომელზეც გადაცემის დასაწყისში ვისაუბრე, გაგაცენთ საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგები, რომელიც ტელეიმედის დაკვეთით საქართველოს საზოგადოებრივი აზრისა და ბიზნესის კვლევის საერთაშორისო ცენტრმა გორბი 16 მარტს ჩაატარა. ამ კვლევის შედეგები უკვე არის ნაწილობრივ გამოქვეყნებული და სრულად გამოქვეყნდება ძალიან მალე იმედი ნიუსსა და ასევე გაშუქდება ქრონიკის შემდგომ გამოშვებებში. კვლევა საქართველოს მასშტაბით ჩატარდა და სატელეფონო პანელით გამოიკითხა 1008 რესპონდენტი წინა გამოსვლის დროს ცოტა მექანიკური შეცდომა მქონდა, ამიტომ განვარტავ და ცდომილების ზღვარი იყო +/-3%. და გავაგრძელოთ საუბარი. უკრაინაში ტრაგიკული ვითარება ომის დაწყებიდან 25 დღე გავიდა. დასასრული არ ჩანს, პროგნოზის გაკეთებაც კი შეუძლებელია. ცეცხლშია გახვეული ქალაქები და სოფლები. Adgilebis ჩამონათვალი, სადაც ჯერ კიდევ უსაფრთხოა ყოფნა, ყოველ წუთს მცირდება. Ახლა უკრაინაში ყველას სიკვდილის მუდმივი შიში აქვს, მათ შორის ჟურნალისტებს, რომლებიც აშუქებენ ომის ამბებს. რუსაშელიამ და გოგაწულაიამ ძალიან რთული გზა გაიარეს. დაახლოებით 78 საათი გაატარეს გზაში, ქალაქიდან ქალაქში გადასასვლელად რეპორტაჟის მოსამზადება. მათი მონაყოლი მძიმეა. ნახეთ სპეცრეპორტაჟი და მიწასთან გასწორებული ქალაქები, რომლებსაც მოსახლეობა არტოვებს და გამარჯვებისთვის ბრძოლას განაგრძობს. Молдова უკრაინის საზღვარს უახლოვდებით. Მე და ჩემი ოპერატორი გოგა წულაია ჯერ ოდესის გზაზე ვართ. საზღვართან უკრაინიდან ტორლების დიდ ნაკადს ხვდებით. მცირე ძლოვნებს, მოზარდებს, ქალებსა და მოხუცებს. ჩემოდნებზე ჩამომსხდრები გასამგზავრებლად ტრანსპორტს რომ ელოდებიან. მოხალისეები კი საკვებითა და ცხელი ჩაით უმას პინძლდებიან. ძალიან ცოტა დრო გქონდა წამოსასვლელად. ყველგან გვეხმარებოდნენ, რომ სამშვიდობოს გამოგვეღწია, თუმცა მაინც ძალიან რთული იყო. იმედი მაქვს, უკან დასაბრუნებელი გზა უფრო მარტივი იქნება და ვლოცულობ, რომ ეს მალე მოხდეს. ოდესაში სასაზღვრო პუნქტთან ხანგრძლივი და მკაცრი კონტროლის შემდეგ მიკოლაევისკენ ვიღებთ გეს. 400,000 მოქალაქით ერთ დროს ინდუსტრიული ქალაქი. ომის დაწყების დღიდანვე უმკლავდება მტრის საჰაერო თუ სახმელეთო შემოტევებს. მიკოლაევი ახლა დაცარიელებულია. ქუჩაში ვინც ხვდება, მოკლედ პასუხობს, რომ მშობლიური ქალაქის დატოვებას ჯერ არაპირებს. დღეს საჰაერო განგაში იყო და თავშესაფარში ვიყავით. არსად წასვლას არ ვაპირებთ, ჩვენ აქ დავრჩებით და ვიბრძოლებთ. ჩვენ მხოლოდ ბავშვებს გავიყვანთ. არა და ქალაქის გარეუბნები ასე გამოიყურება. ამ ტერიტორიის გადასაღებად 15 წუთი გვაქვს. უკრაინელი სამხედროები გვაფრთხილებენ, რომ ახლო-მახლო რუსის სნაიპერები არიან ჩასაფრებულები და უკონტროლოდ ნებისმიერის მიმართულებით ისვრიან. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მიკოლაევის გარეუბანში, ადგილას, სადაც სულ ცოტა ხნის წინ ჩამოვარდა ჭურვი. თქვენ ხედავთ კიდეც აქ ნაკვალევს, როგორ გამოიყურება დაბომბილი ტერიტორია. ამ დასახლებულ პუნქტში ყველა სახლი დღეს ასეთ მდგომარეობაშია.
Mikolaevshi qopnis pirvel ghames gangashis khma saatshi ertkhel irtveba. Sirenebis khmas intensiuri apetkebebis khmatsulis. Samkhret Ukrainis es ert-erti mtavari khalaki. Masirebuli tavdasqobis miukhedavat meore dilit isev sitsotskhlis ganakhlebas tsdilobs. Saavadam qoposhi miudivart. Gushindeli dabombebis shedegis gasargvevat. Ezoshive umdzimesi surati khvdeba. Tavari ekhimi ki kidev upro mdzime istoriebs gviqveba. Ორი ბავშვია დაღუპული, 3 და 7 წლის ერთი ოჯახიდან. თავშესაფრიდან ცოტა ხნით ამოსულან და სწორედ ამ დროს დაიბომბა მათი სახლი. დაღუპული სამხედროები, მშვიდობიანი მოქალაქეები აქ ყოველდღე მოყავთ. ალყაში მყოფ მიკოლაევს ახლა სიცოცხლის მხოლოდ ერთი გზა აქვს. გზა ოდესისკენ, თუმცა პოზიციური ბრძოლების ფონზე ვითარება ყოველ ღამე იცვლება. Ზოგჯერ რუსი ოკუპანტები უახლოვდებიან ქალაქის შუაგულს, შემდეგ უკრაინელი სამხედროები ახერხებენ მათ მოგერიებასა და წინწაწევას. Ასეა დაცული ოდესა და სტრატეგიული მნიშვნელობის პორტები უკრაინისთვის. Და ასე, 24 თებერვლიდან დღემდე, მიკოლაევი დიდი ადამიანური დანაკარგის ფასად, მაგრამ ღირსეულად იგერიებს მტერს და იცავს თავს. Mikolaevshi qopnisas Ukrainis dedakhalakze qovelcutierad mdzime informatsias viqebt. Rogori bombeba Kievshi satskhorebeli sakhlebi, rogori itsaven ukrainelebi dedakhalakis misadgomebs. Da radgan Odessis gavlit Kievshi shesvla jer kido magali riskis miukhedavat shesadzlebelia. Ukrainis dedakhalakisken ganuagrzobt gzas. Bevri blogpostisa da khangrzlivi mgzavrobis shemdeg Kievshi shesvlas vakherxebt. Ert dros sitsotskhlit savse Ukrainis evropuli dedakhalaki. Fakt obrivat dacarilebulia. Intensiuri dabombobis shemdeg shavi kvamlit dapharuli tsa kievelebistvis ukve qoveldghiur peizazhad iktsa. Me akhla vdgavar zustad im satskhorebel sakhtan, romelits pirveli daibomba Ukrainis dedakhalakshi. Dabombuas moqva mskhorpli. Dabombili საცხოვრებელი სახლების რიცხვი დიდია. Ასე გამოიყურება მრავალსართულიანი კორპუსები და კერძო სახლები, როგორც კიევის ცენტრში, ისე გარეუბნებში. Ეს ლუკიანოვკას დასახლებაა, დილის 5 საათზე დაბომბილი სახლი და მის გარშემო დანგრეული შენობები. Minimum 2 საცხოვრებელი სახლი ინგრევა კიევში. Მოხუცი მამა მყავს აქ, მისი დატოვება არ შემიძლია. Არავინ იცის სხვალ რა იქნება, იქნებ დაკეტონცა. Ეს კი ობოლონის უბანია. Აქ დაბომბვას ერთი ადამიანი ემსხვერპლა. 9 ადამიანი მძიმედ დაიჭრა. 70 კი უვნებლად გამოიყვანეს. Და ასე გრძელდება ყოველ ღამე. Განსაკუთრებით დილის საათებია საშიში. Როცა რუსეთის ავიაცია იწყებს იერიშს და არავინ იცის, ამჯერად რომელი საცხოვრებელი სახლი იქნება რუსული ჭურვების სამიზნე. 5 утра мы все спали. დღეს დილით 5 საათზე ყოველას გვეძინა, როცა აფეთქების ხმა გავიგეთ. გავიქეცით ყველა სახლებიდან და გარეთ გამოსულებს გაზის სუნი და ძლიერი ხანძარი დაგხვდა. ყველაფერი იწოდა. გავიქეცით სკოლაში, სადაც ახლა თავშესაფარია. ამ სახლის ჩამონგრევის შედეგად კი ერთი ადამიანი გარდაიცვალა. Я стою здесь, я повар. Мерчеби აქ მე მზარეული ვარ და არ მაქვს იარაღის დარების გამოცდილება, მაგრამ მზად ვარ რითიც შემეძლება დავეხმარო ჩემს ქვეყანას. Ეს ჩემი სამშობლოა და მე ის ძალიან მიყვარს. ქვეყნიდან გაქცევა ჩვენთვის ქვეყნის ღალატის ტოლფასია. Kievში დარჩენილებმა თითქოს ისწავლეს ომთან და საფრთხესთან ერთად ცხოვრება. Კომენდანტის საათი ახლა 2 დღით მოხსნეს. 2 დღეში კი ისევ 24 საათიანი რეჟიმით ამოქმედდება. Ქუჩაში უზარმაზარი რიგია. Kievში დარჩენილები ჰუმანიტარულ დახმარებას ელოდებიან. გვეუბნებიან, რომ ქალაქში უკვე საკვებისა და მედიკამენტების დეფიციტია. ამიტომ რიგში დგომა მათი სიცოცხლის გადარჩენის კიდევ ერთი შანსია. Ჩვენ ახლა ვართ კიევში, ერთ-ერთ ცენტრალურ უბანში, სადაც ჰუმანიტარულ დახმარებას არიგებენ. თქვენ ხედავთ, რამდენად დიდია რიგი და რიცხვი იმ ადამიანებისა, რომლებიც ელოდებიან ელემენტარული საყოფაცხოვრებო ნივთების მიღებას. კი
კიევის ყველა მისადგომთან ფრონტის ხაზია გახსნილი. Холод Винницкасе да Одесис гзазея გადაადგილება შესაძლებელი, საიდანაც კიეველები მასობრივად გადიან. Ისეთ რეგიონში ვიყავით, რომელიც ოკუპირებულია, შემოდიოდნენ კადიროველები. Რუსებმა რეპრესიები დაიწყეს, ხალხს ხვრეტდნენ, ჩხრეკდნენ სახლებს, აკავებდნენ აქტივისტებს, მოხალისეებს. Მე ბავშვები მყავს, ძლივს გამოვაღწიეთ იქაურობას. Ისინი მანქანებსაც ცხრილავდნენ, ჩვენი რეგიონი მოწყვეტილი იყო ყველაფერს. Ხიდები აფეთქებული, ვითარება გაუსაძლისი. 4.5 მილიონიანი ქალაქი უკვე 2 მილიონამდე კიეველმა დატოვა. Დარჩენილთაგან დიდი უმრავლესობა ღამეს თავშესაფრებში ათევს. Თუმცა მარიუპოლის შემთხვევის შემდეგ მათი თავშესაფრების გადაღება მკაცრად დაკრძალულია. Ასეთია უკრაინის თავისუფლების ფასი დღეს. მოსაყოლე და საჩვენებელი, კიდევ ბევრი გვაქვს, ასე რომ დაგველოდეთ, ძალიან მალე დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. Ყურებთ იმედის კვირას ირაკლი ჩიხლაძესთან ერთად და წინ ბევრი საინტერესო სპეციალური რეპორტაჟი გელოდებათ. Შვიდობის მაძიებელთა გრძელი რიგები, ქეთი ქარდავა და კახაროინიშვილი უკრაინა-პოლონეთის საზღვართან მუშაობენ. არანაკლებ ემოციურია იქ არსებული ვითარება. Ბავშვები მშობლების გარეშე, დედების შვილების, უსახკაროდ დარჩენილი ბებიები და ბაბუები გაურკვეველი მომავლის შიშით, რომლებმაც არ იციან სად არიან მათი შვილები და შვილიშვილები. Რუსული აგრესიის დაწყების შემდეგ სულ მცირე 10 მილიონმა უკრაინელმა დატოვა სახლი, ამბობს გაერო. Ისინი არიან დევნილები საკუთარ ქვეყანაში ან ლტოლვილები საზღვარ გარეთ. Ქეთი ქარდავას ვრთავ პირდაპირ ეთერში, რომელიც საზღვარ მედუკასთან მუშაობს უკვე რამდენიმე დღეა. Ქეთი, ღამე მშვიდობის და გაგვიზიარე ცნობები, რაც ხდება საზღვართან. Მართლაც უკვე გაეროს მონაცემებით 10 მილიონამდე ავიდა იმ ადამიანთა რიცხვი, ვინც იძულებული იყო, რომ საკუთარი სახლი დაეტოვებინა უკრაინაში. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით მედუკასთან. აქ გადმოსული თითოეული ადამიანი არის გადარჩენილი სიცოცხლე. Აქ ირაკლი ხვდებიან საზღვარზე და პირველი სიტყვები, რასაც ეუბნებიან, რომ თქვენ ხართ საიმედო ხელში. Ახლა ჩვენ ვიზრუნებთ თქვენზე, მოისვენეთ, მიირთვით ცხელი ყავა და ჩაი და იფიქრეთ მშვიდობაზე. Ჩვენ დღეს გვინდა რომ გაგაცნოთ პატარა გლები. Გლები არის 3 წლის. Ის უკვე ლტოლვილია, გადმოვიდა მარიუპოლიდან ოჯახთან ერთად. 6 დღე იყო გზაში, როგორც დედამ გვითხრა და ძალიან ვაშკაცურად და გმირულად არის. გაუძლო ამ გზას. მარიუპოლში იცით, რომ ჰუმანიტარული კატასტროფაა. 2000-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა, მათ შორის ძალიან ბევრი ბავშვი. მშობლებმა გვითხრეს, რომ დატოვეს საშინელი ტრაგედია და ისეთი მდგომარეობა, რომელზეც ყველაზე კოშმარულ სიზმარშიც კი ვერ წარმოიდგენდნენ, რომ დაატყდებოდათ მათ თავს. გლების თანატოლები ახლა რჩებიან მარიუპოლში. Ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი გლების მეგობარი იმყოფება უკვე პოლონეთში და ისინი ახლა იწყებენ ცხოვრებას. Слава Украине. Слава. Героям слава. Слава Украине. Дидеба Украинас. Ჩვენ გთავაზობთ სიუჟეტს, რომელიც აქ მოამზადეთ ძალიან ბევრ გმირთან ერთად. მათი ტრაგედიები არ გავს ერთმანეთს. Მათ აერთიანებთ ერთი რამ: გამარჯვების ძალიან დიდი სურვილი. Ირაკლი, ამ ბავშვებს ვლადიმერ პუტინი ვერ დაამარცხებს. Ქეთი, მადლობა ძალიან დიდი და ჩვენ ახლა შესაძლებლობა გვაქვს ნახოთ შენი რეპორტაჟი
განსაკუთრებული მადლობა შენ და ასევე კახაროინიშვილს, რომლებიც რამდენიმე დღეა ძალიან ემოციურ ადგილზე იმყოფებით და აშუქებთ პროცესს, რომელსაც ჰქვია ტოვილების სამშვიდობოს გადმოსვლა. ნახოთ ქეთის და კახას რეპორტაჟი. Ომს იგებს ის, ვინც არ ნებდება. Ომს იგებს ის, ვინც იბრძვის ბოლომდე. Ომს იგებს ის, ვის მხარეზეც სიმართლეა. Სიმართლე კი ერთია, ომს ძლიერი ადამიანები იგებენ. Ნამდვილი ჯარისკაცები იბრძვიან არა იმიტომ, რომ სძულთ, რასაც უყურებენ, არამედ უყვართ, რაც მათ უკან არის. Უკრაინაში მებრძოლი თითოეული სამხედროს უკან სამშობლოა. ბავშვები, მშობლები, ქალები. Უკრაინელ ხალხს ბრძოლის ველზე და გმირი ჯარისკაცების აღმზრდელ დედებს ამ საბედისწერო გზაზე ისტორიული მისია აქვთ. ტრის არმია დაამარცხონ იქ, სადაც რუსულ ჩექმას ყველაზე მეტად უნდა ფეხის მოკიდება. Უკრაინელი სამხედროების უკან ეს ადამიანები არიან. ლტოლვილები არამარტო ომს გაურბიან, არამედ საომარ მოქმედებებზე მოგონებებსაც. დღეს, ვისაც პუტინის ომი ლტოლვილად აქცევს, უკრაინის მომავალი უნდა შექმნას. Და ამიტომ არის თავისუფლების მოყვარე ხალხისთვის გადარჩენა ნომერ პირველი ამოცანა. Მედუკას საზღვრის გადაკვეთის დროს უკრაინის ეროვნული დროშა უკან რჩება. Მაგრამ ყველა მიცის, რომ ტკივნეული, იძულებითი განშორება ერთადერთი გამოსავალია და რაც მთავარია დროებითი. Მედუკაზე დღესაც ხალხმრავლობაა. პოლონეთის მიწაზე ფეხის დადგმისთანავე საკუთარ თავს პირველად ღრმა დამოსუნთქვის უფლებას აძლევენ. პოლონეთის საზღვარზე ყველა ემოცია ერთად იწვის თავს. ტკივილი, სიხარული, ბრაზი, მონატრება, სიყვარული, სიძულვილი, ნოსტალგია იმის, რაც ერთი თვის წინ დასრულდა. Მთელი ცხოვრების მანძილზე აშენებული წამში დაინგრა, დაიმსხვრა, დაიწვა. Украинელებს ხვდებით საზღვარზე და ვეკითხებით, რას გრძნობენ, რაზე ფიქრობენ და რა ყოფილა სინამდვილეში საუცნობო. Არ ვიცი, რას გრძნობ, თითქოს შვებას. Აღარ გავიგებ დაბომბვის თავზარდამცემ გუგუნს. Თან დაბნეული ვარ, მაგრამ დარწმუნებული, რომ ვინც დავტოვე, ისინი გაიმარჯვებენ და თან ძალიან მალე. ჩემი ქალაქი სუმია. ყველაფერი დაინგრა. Სახლის დატოვება ყველაზე რთული ყოფილა. ფიზიკურად არ გამიჭირდა, უფრო ემოციურად. ჩვენ ძლიერი ხალხი ვართ, ყოველთვის ვუმაგრებთ ერთმანეთს მხარს. დამიჯერებთ, ახლა გადმოვდივარ და უკვე უკან დაბრუნება მინდა. Бомбоубежище было человек 600. Тавшесафарში 600 ადამიანი ერთად ვიყავით. ქალები ჩვილებით, შუქი არ მქონდა. Марто омис დასრულებაზე ვფიქრობთ. Ავად მყოფი დედა დავტოვე, 90 წლისაა. საწოლზე მიჯაჭულია. Მინდა მხოლოდ გამარჯვებაზე ვიფიქრო, რადგან ასე მალე დავბრუნდები უკრაინაში. Интересный город. Запорожьедан вар. Уламазеси იყო, ვიდრე ჩვენამდე არ მოვიდა ომი. Верц ვიჯერებდით. Дабомбес сахლები, аэропортები. ჩემი მეუღლე დარჩა. დღესაც მითხრა, რომ მთელი ღამე შეტევა იყო. ვფიქრობ, მალე დასრულდება. Გამარჯობა ძალიან რთული იქნება, მაგრამ მაინც დადგება ფეხზე უკრაინა. სხვა გზა არ არის. Медуказе გავიცანით ლუდმილა კიევიდან 11 წლის ვაჟთან ერთად. 4 დღე არ უძინიათ. გერმანიაში წასვლა გადაწყვიტეს. იმასაც ფიქრობენ, ომის დასრულებას აქვე დაელოდონ. გული კიევისკენ უწევთ. კიევიდან ჩამოვედით, უკრაინის გულიდან. ჩვენი ნებით არ წამოვსულვართ. რუსები მოვიდნენ და გამოგვაძევეს. გვართმევენ ყველაფერს. გვიკლავენ დედებს, მოხუცებს, ბავშვებს. კიევში ბომბი ჩამოვარდა და ქმარმა მითხრა, რომ ომი დაიწყო. ვერ ვიჯერებდი. წარმოდგენა არ გაქვთ, რა ხდება კიევში, უახლოეს ქალაქებში, ირპენში, ივანკოვოში. მიწასთან გაასწორეს, წაგვართვეს ყირიმი და ახლა მთელი უკრაინის წაღება სურთ. Мале цавалт да мгония чавалт ту ара германияში დამირეკავენ რომ მომი დამთავრდა და იმ წამსვე მაშინვე უკან წამოვალ. У
Ucrainel malt olulma baușeb mam soplio aatires, da apikres, da ședzres, sabrdzoluelad mumartes. Patarebi ise ikcnen tavar gmirebat, rom verga iges radat realda mattaus. Shedarebit uproseps, Putinma naadreva dastavla omis mishnaloba. Is rats qvelaze metad archirdeboda Damaskshi. Rodesat ar shegizlia sakhlidan gamosva, rodesat kuchashi ver gaiserineb, rodesat khalks klaven. Zalien meshinia, minda qvela chemi akhlobeli tsotskhali gadarches. Chemi megobrebi Kharkovshi arian, meubnebian rom qvelapers bombaven. Zalien tsudat arian. Omși halks hoțaven, omși tavșe saparși unda ijde an sadme gaikce. Omi erodesat shuki unda gamorto, adre daibano, magram ver daizino, minda chemis kola ar daizu asta chemi masaulablebi tsotskhlebi iqnen. Medukas baushoebistvis polonelebi gansakutrebit zrunaven. Bargtan ertat qvelas khelshi tito satamasho mainz uchiravs. Ori dghia maspinzlebma ganqobistvis patarebs gazapkhulze akhali tseli mouqvanes da surprizat Santa Clausi khvdeba datvirtuli khurjinit da sachukrebit. Tavari medukam de Moslua, sazgvarze, ukve, ukrainel, toluilebze, polonelebi zrunaven. Ez rigi satspisi tsertilia. Ak ukve autobusebit gas igeben irvel instruktsiebs da iqeben khangdzliv mogzaurobas. Ucraina, Polonetis, Sazgulidan, Pirveli, Gacereba, Aris, Centraluri, Sadguri, Pšemišelši, Akčamodian, Autobusebi, Tiltoluilebi, Tavotvalierot, Rapirobebia, Sadgurši, Ta Raperiodia, Sačiro, Imisatuis, Romati, Gadanacileba, Europis, Huakala, Kepšimoktis. Meorem soplio omis dros filmis gadasaghebat gamartuli moedani ar gegonot 2022 წლის 20 მარტია და ეს ჩვენთან ძალიან ახლოს ხდება. Სადგურზე მონაცვლეობით ძინავთ და ადგილსაც რიგრიგობით ერთმანეთს უთმობენ. ბავშვებთან ერთად ცდილობენ ინვალიდებზე და მოხუცებზე იზრუნონ. Საკვები პრობლემა არ არის. Ყურადღებაც ყველას ყოფნის, მაგრამ ბევრი პრობლემა ერთად დაგროვდა. Ჯერ უნდა გადაწყვიტონ სად ურჩევნია წასვლა თუ პოლონეთში დარჩენაა გამოსავალი. 53 წლის ნატალია გავიცანით ხარკოვიდან მარტო იჩდა ვერ გადაწყვიტა საწავიდეს. Დიდი ოჯახი ყავს სამი შვილი, უმცროსი შვილიშვილის ნახვა ვერ მოასწრო. Ლენა ორი კვირის წინ ხარკოვის სარდაფში დაიბადა. Ბავშვები ხომ არ არიან დამნაშავეები, რაც მე მათი ტანჯვა მატარებელში ვნახე. ვერასოდეს წარმოვიდგენდი, რომ ასეთი რამ მოხდებოდა. Ძალიან მტკივნეულია, გადმოცემა შეუძლებელია. Თელ მსოფლიოში გაგფანდეს, როდი შევიკრიბებით ვინ იცის. Და სანამ ოჯახები ისევ გაერთიანდება, ომი დასრულდება და უკან წასვლის პირველი შანსი გაჩნდება, მანამდე ყველაფერი სჭირდებათ, რადგან უკრაინიდან ხელცარიელი გადმოდიან. Შემიშლიდან ავტობუსები გადის ევროპის თითქმის ყველა წერტილში, ნებისმიერ ქალაქში, სადაც ლტოლვილები მოინდომებენ. Აგროვებენ ბარგს ძირითადად პატარებისთვის და რაც შეიძლება ნაკლებ ნივთ საკუთარი თავისთვის. Ეს კი ჰუმანიტარული ცენტრია, რომელიც გახსნეს ლტოლვილებისთვის. Აქ იყრის თავს მათი დახმარება და აქედან უფრო მარტივია მათი გადანაწილებაც. Უკრაინელებმა ომის დროს ნამდვილი მეგობრების და სანდო მეზობლის ფასი გაიგეს. Არ არსებობს მადლობა, რომელიც პოლონურ გულისხმიერებას გაუტოლდება ან გადაწონის. Პოლონელების მიერ უანგაროდ გაწვდილი ხელის, ზრუნვის და გამოხატული სითბოს უკან დაბრუნება შეუძლებელია. Უკრაინელებისთვის პოლონეთი დღეს და ყოველთვის იქნება იმედი, ძალა და მასპინძელი სახელმწიფო. Პოლონეთი უკრაინელებისთვის მეორე სამშობლო ხდება ომში და როდემდე ეს არ არის. Აი ამის გამო ვლადიმერ პუტინს სამხედრო ტრიბუნალის წინაშე
წარსდგომა ემუქრება. Რამდენად მოხერხდება ეს სხვა თემა, თუმცა მსჯელობა დაწყებულია და ათეულობით ქვეყანა მის გასამართლებას მოითხოვს. შორენა ხუჩიას სპეციალური რეპორტაჟი ვნახოთ. Ასცხრა ცარიელი ეტლი, ასცხრა მოკლულ ბავშვს გამოხატავს, რომლებიც უკრაინაში რუსული საოკუპაციო ძალების მოქმედებებს ემსხვერპლნენ. მშვიდობიანი მოსახლეობა, რომელიც ომის წესებითაც კი ხელშეუხებელი უნდა იყოს, რუსეთის მთავარი სამიზნეა. Бомби шамогдеба самшобиароши, ეს არის საბოლოო მტკიცებულება იმისა, რომ რაც ხდება უკრაინელების გენოციდია. Дабомбили самшобиарос кадრებმა სოფლიო შეძრა, თუმცა რუსეთი ამაზე არ გაჩერებულა. Всё нормально, всё хорошо. Мариуполში თეატრთან ხედავთ წარწერას ბავშვები. Შენობას თავს 500-ზე მეტი ადამიანი აფარებდა, ძირითადად ქალები და ბავშვები, როდესაც საოკუპაციო ძალებმა თავშესაფარზე იერიში მიიტანეს. 10 ადამიანი მოკლეს ჩერნიგოვში, როცა ისინი პურის რიგში იდგნენ. ბომბავენ საცხოვრებელ სახლებს კიევსა და სხვა ქალაქებში. Цецхс ухснян бавшобс, калებს და მოხუცებს, რომლებიც ჰუმანიტარული დერეფნით ქალაქებიდან გასვლას ცდილობენ. და ამ ყველაფერზე ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტი ამბობს, რომ უკრაინაში მოსახლეობის დასაცავად შეიჭრა. Действуют наши ребята в ходе этой военной операции. Фикроп ის ომის დამნაშავეა. Როცა ჯო ბაიდენმა პუტინი მოიხსენია როგორც ომის დამნაშავე, მაშინვე ცხადი იყო, რომ პოლიტიკური შეფასების სამართლებრივ სტატუსად ქცევა მხოლოდ დროის საკითხია. ომის დამნაშავედ გამოცხადება ჰაგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს შეუძლია და მას უკვე მიმართა 40-მდე ქვეყანა, მათ შორის საქართველო. Იმისთვის, რომ გამოიძიონ უკრაინაში ომის ან კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი შესაძლო დანაშაულები. Ასეთი რამ პირველად ხდება მართლმსაჯულების ისტორიაში, როდესაც 39 ქვეყანა მიმართავს სასამართლოს ინსტიტუტს დაიწყოს გამოძიება. მიმართვის შემდეგ ჰაგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს მთავარი პროკურორი პირადად ჩავიდა უკრაინაში, მიუხედავად იმისა, რომ იქ ახლაც საომარი მოქმედებები მიმდინარეობს. ეს მართლაც პრეცედენტული შემთხვევა, რომ პირდაპირ საომარი ოპერაციების მიმდინარეობის პროცესში ძალიან აქტიურად დაიწყო გამოძიება და პირდაპირ ჩავიდა ადგილზე გამოძიებელი, რომ ადგილზევე მოიპოვოს ფიცებულებები და მიუთითებს იმაზე, რომ ჰაგის სასამართლოს გადაწყვეტილი აქვს დაჩელება დროულად და სწრაფად განახორციელოს მართლმსაჯულება. Რამდენად შესაძლებელია, რომ ჰაგის სასამართლომ გამოძიება დააჩქაროს? ამაზე მზაპასუხი არ გვაქვს. შეგვიძლია მხოლოდ ვივარაუდოთ, რამდენ ხანში შეიძლება დასრულდეს გამოძიება და როდის შეიძლება გამოიკვეთოს კონკრეტული დამნაშავე ან დამნაშავეთა წრე. გამოძიების ეტაპი ეს გულისხმობს იმას, რომ მოხდეს იდენტიფიკაცია კონკრეტული პირების, რომლებიც აქტიურ როლს თამაშობდნენ აი ამ ადამიანურობის წინამდებ მიმართული, იგივე კაცობრიობის წინამდებ მიმართული დანაშაულების ჩადენაში და ომის დანაშაულების ჩადენაში. ეს ორი დანაშაული გამოკვეთა ჰაგის პროკურორმა. Იმას, რასაც უკრაინაში ვხედავთ, პოლიტიკურმა ლიდერებმა შეიძლება პირდაპირ უწოდონ ომის ან კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაული. ამის სამართლებრივად გასამყარებლად კი მტკიცებულებების მოგროვებაა საჭირო. Უნდა დამტკიცდეს, რომ ეს დანაშაული მოხდა და უნდა ითქვეს ისიც, ვინ ჩაიდინა ეს დანაშაული. ამის შემდეგ უკვე სასამართლო ბრალდებული სისხლის სამართლებრივ დევნას დაიწყებს, ვინც არ უნდა იყოს ის. საკმარისი მტკიცებულებები უნდა იყოს ერთობლიობაში იმისათვის, რომ რომელიმე პირის მიმართ ბრალდება დადასტურდეს და მხოლოდ ამის შემდეგ ხდება ორდერის გამოწერა. და ორდერის გამოწერა ნიშნავს იმას, რომ სასამართლო ეცდება ყველანაირად მოახერხოს ამ პირის დაკავება, დაპატიმრება და მისი წარდგენა მოსამართლეთა წინაშე. ვინ იქნება ბრალდებული, შემდეგ ჯავრდებული? ეს უკვე გამოძიების საკითხია და აქ უნდა გავითვალისწინოთ ერთი ნიუანსი,
რომ საერთაშორისო პასუხისმგებლობა დგება პიროვნებების მიმართ. ეს არის ინდივიდუალური პასუხისმგებლობის საკითხები. Იურისტები გადაჭრით ვერ იტყვიან, ვინ იქნება საბოლოოდ ბრალდებული ჰააგის სასამართლოს გამოძიების შედეგად. Თუმცა ცხადია, რომ მთელი ცივილიზებული სამყაროსთვის მთავარი სამიზნე პუტინია, როგორც ომის დამნაშავე. Ამის მიუხედავად, ბრალის წარდგენის შემთხვევაშიც კი პუტინის დაპატიმრება მხოლოდ მაშინ იქნება შესაძლებელი, თუ ის ისეთ სახელმწიფოში ჩავა, რომელიც ჰააგის სასამართლოს იურისდიქციას აღიარებს. რუსეთში ჩაგეტილი პუტინი კი მართლმსაჯულებისთვის მიუწვდომლად დარჩება. Თუ ვინმე საკუთარ ნაჭუჩი ჩაიკეტა, თავის სამართალი შექმნა, თავის ცივილიზაცია შექმნა, ის შეიძლება ვერ გაასამართლო. მაგალითად, ვილჰელმ მეორე პირველი მსოფლიო ომის დროს კი გაასამართლეს, ასე ვთქვათ, იგი მსჯავრდებულად იქნა ცნობილი, თუმცა სასჯელი არ დამდგა. ამიტომ ეს მარტივად არ არის აქ საკითხი. არის კიდევ ერთი საკითხი, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ. შეზღუდვა, რომელსაც სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს წესდება ითვალისწინებს. Კონკრეტული პირი უშუალოდ თუ არ წარსდგა მართლმსაჯულების წინაშე, ანუ ჰააგის სასამართლოს წინაშე, სასამართლო ვერ შეძლებს მის დამნაშავედ გამოცხადებას. ვინაიდან ეს ეხება ისეთ საერთაშორისო დამნაშავეს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ პროკურატურის ოფისისთვის, რომ ეს ბრალდებული ესწრებოდეს საქმეს და უშუალოდ მას ჰქონდეს უფლება დაიცვას საკუთარი თავი. ცხადია, რომ პუტინი თავისინებით არ გადაწყვეტს სასამართლოს წინაშე წარდგეს და ვერც რუსეთიდან მისი ძალით გამოყვანა ამ ეტაპზე სავარაუდო. Თუმცა ჩვენმა რესპონდენტებმა განიხილეს არაერთი მაგალითი, რომლის მიხედვითაც დამნაშავე საბოლოოდ მაინც აგებს პასუხს, იმის მიუხედავად, რომ ეს თავიდან შეუძლებელი ჩანდა. Მე უფრო სიტუაციას კონკრეტულად ეს ეხება ალ-ბაშირის საქმეს, რომელიც იყო მოქმედი პრეზიდენტი სუდანის, ოდესაც სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლომ გასცა დაკავების ორდერი. აღსანიშნავია, რომ იგი 2018 წლამდე იკავებდა სუდანის პრეზიდენტის თანამდებობას და მას შემდეგ, რაც იგი იძულებული გახდა, რომ დაეთმო თავისი ძალაუფლება, ახალმა ადმინისტრაციამ სუდანის გამოთქვა თანამშრომლობის სურვილი სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოსთან. სუდანის ყოფილი პრეზიდენტის გადაცემის საკითხი ჯერ ისევ პროცესშია, თუმცა არის ისეთი შემთხვევები, როცა სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლომ გავლენიანი ლიდერების დაკავება მოახერხა. მილოშევიჩის საქმე, რომელიც იჯდა განსაზღვრთა სკამზე, თუმცა მსჯავრს ვერ მოესწრო, იმიტომ რომ გარდაიცვალა. პუტინი იმ შემთხვევაში, თუ მის მიმართ გამოიწერება ორდერი, იქნება პრაქტიკულად ჩარაზული რუსეთის ტერიტორიაზე, თუმცა მე არ გამოვრიცხავ მილოშევიჩისაგან განსხვავებით, მისმა მტრებმა რუსეთშივე მოახდინა მისი დაპატიმრება და გადაცემა. თუმცა იქამდე, ვიდრე პუტინის დაკავება დადგება დღის წესრიგში, ჯერ მთავარი ბრალდებული უნდა გახდეს ჰააგის გამოძიების შედეგად. უკრაინა ნატოს ქოლგის მოლოდინში უკვე 25 დღეა პრეზიდენტი ზელენსკი ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსს უფრო ქმედითი ნაბიჯების გადადგმას და უკრაინის ცის დახურვას თხოვს. ალიანსი ამბობს, რომ ნატო უკრაინას თავდაცვითი შესაძლებლობებით აეხმარება. მიაწვდის იარაღს თავის დასაცავად, მაგრამ ომი უკრაინის საზღვრებს არ უნდა გასცდეს. ამ რეალობაში არსებობს თუ არა ნატოს გაფართოების შესაძლებლობა და ალიანსში გაწევრიანების რა შანსები აქვს უკრაინას? საანდრო გამსახურდიას რეპორტაჟი ვნახოთ. უკრაინაში რუსეთის შეჭრიდან და საომარი მოქმედებების დაწყებიდან თითქმის თვე გავიდა. უკრაინული არმია თავდაუზო გავად იბრძვის და ბოროტების იმპერიას ამ დრომდე წარმატებით უმკლავდება. თუმცა რესურსი ამოწურვადია. ზოგადად, ამიტომ პრეზიდენტი ზელენსკი ყველა ტრიბუნას და პლატფორმას იყენებს იმისთვის, რომ დასავლელი პარტნიორებისგან მეტი დახმარება მიიღოს. იცით ბრძოლის ველზე რამდენია დამოკიდებული ძლიერი ავიაციის გამოყენების შესაძლებლობებზე. საკუთარი ხალხი, საკუთარი თავისუფლების დასაცავად. თვითმფრინავები, რომელთაც შეუძლიათ დაეხმარონ უკრაინას, დაეხმარონ ჩვენს თავისუფლებას, დაეხმარონ ჩვენს ხალხს. და თქვენ იცით, რომ გაქვთ ეს თვითმფრინავები, მაგრამ ისინი არ არიან უკრაინის ცაზე, არ იცავენ ჩვენს ხალხს. მე მაქვს ოცნება, ეს სიტყვები ძალიან ნაცნობია თქვენთვის.
მე საჭიროება მაქვს, მე მჭირდება ჩვენი ძის დაცვა, მე მჭირდება თქვენი დახმარება. Ucraina madlobelia humanitarului dahmarebit, rusetistuis datasebuli sancțiebit, ASV NATO-s kveqnebis mier iaragisa da aghchurulobis gagzam. Tumtsa Zelenski pikrobs rom rig shemtkhovashi sancțiebi ubralot daguianebulia. Tkven kholod ekonomika gainteresebt, tkveni dahmareba daguianebuli iqo. Politikosebi qovelzels amboben agaras dros. Akhla vkhedav rom es sitqvebi usargebloa, Evropashi khalkhi nadgurdeba. Ყველაზე აქტიურ და მნიშვნელოვან მხარდაჭერას ზელენსკი ჩრდილოატლანტიკური ალიანსისგან ელის. Მას ნატოს წევრობა ანდაც უშუალოდ მათი მხარდაჭერა სჭირდება. Vice News-ისთვის მიცემულ ვრცელ ინტერვიუში უკრაინის პრეზიდენტმა ეს თემა ღიად გაშალა. ფიქრობთ, რომ ნატო საკმარის არ გაძლევთ და საჭიროა ალიანსში გაწევრიანება? იცით რა არის მეგობრობა და პარტნიორობა? არ შეგიძლია ადამიანებს დაუახლოვდნენ მხოლოდ სიტყვებით. თუ გსურს, რომ ვინმეს გაჭირვებაში დაეხმარო, მას ეხმარები კონკრეტული ქმედებებით. თუ ვინმეს ცივა, მას ეხუდები და ათბობ. ეს არის ის ნაბიჯები, რასაც აკეთებ. არ შეიძლება 20 მეტრის დაშორებით იდგე და იძახდე, ხომ გრძნობ ჩემს მხარდაჭერას. ეს ასე არ მუშაობს. სწორედ ეს ხდება უკრაინის შემთხვევაში. ჩვენ დიდი ხანია ალიანსისკენ ვიხვწვით და ამისთვის ვშრომობთ ბევრს. ვაკეთებთ, რომ ვიყოთ თანასწორები სხვა ქვეყნებთან და ვქონდეს იგივე უსაფრთხოების გარანტიები, რაც დანარჩენ ევროპას აქვს. და ჩვენ ამას გვეუბნებიან, სულ გვეხუდებიან, მაგრამ შორიდან და ითქვენ ამის შედეგიც. ამდენი უპატივცემულობის შემდეგ, როდესაც არ გაძლევენ იმას, რაც გჭირდებათ, ისევ გსურთ ალიანსის ევროპა? პირველ რიგში მე მჭირდება უსაფრთხოების გარანტიები ნატოსგან. ჩვენ მადლიერები ვართ ყველაფრისთვის, რასაც ალიანსი აკეთებს. უბრალოდ გვინდა, რომ ვიყოთ თანასწორები. ზელენსკი, რომ იმედგაცრუებულია ეს ნატოს გენერალურ მდივანსაც ესმის. თუმცა სტოლტენბერგი ამბობს, რომ ალიანსისთვის ახლა მთავარია ომი უკრაინის საზურებს არ გასცეს. მესმის პრეზიდენტ ზელენსკის და უკრაინელი ხალხის იმედგაცრუება. ისინი პრეზიდენტ პუტინის სასტიკი უაზრო ომის მსხვერპლნი არიან. ნატომ გაზარდა უკრაინის ფინანსური და სამხედრო დახმარება. ასევე უპრეცედენტო სანქციების გამო რუსეთს ძვირის გადახდა უწევს. ნატო და მოკავშირეები უკრაინის არმიას 2014 წელს ყირიმის ანექსიის შემდეგ წურთნიან. ალიანსისთვის მნიშვნელოვანია კონფლიქტი არ გამოვიდეს კონტროლიდან და არ გასცდეს უკრაინის საზღვრებს. ჩვენ რაც უნდა ვილაპარაკოთ ნატოზე, ფაქტი ერთია, ნატო 75 წელზე მეტი აგერ უკვე არის საერთაშორისო გლობალური წესრიგის გარანტორი და ყველაზე ძლიერი სამხედრო პოლიტიკური ალიანსი, რომელმაც გაუძლო ძალიან ბევრ გამოწვევას, მაგრამ მას ასეთი მძიმე გამოწვევა ჯერ არ ჰქონია. პრაქტიკულად პირდაპირ მის საზღვრებთან მიდის გამალებული ომი იმ სახელმწიფოსთან, რომლის საწინააღმდეგო და რომლის გაფართოების და გაძლიერების საწინააღმდეგო შეიქმნა ჩრდილო ატლანტიკური ალიანსი. მე ღია პარკარის პოლიტიკა რჩება მის ძალიან მნიშვნელოვან პოლიტიკად და არ ვთვლი, რომ დღეს არის ის დრო, როცა ვილაპარაკებთ და პესიმისტი უნდა გავაჩინო და ვთქვათ, რომ არ არის ღია, არ არის ეს ეფექტური და ასე შემდეგ. ზელენსკის ერთ-ერთი უმთავრესი მოთხოვნა ალიანსის წევრობა. ნატოში გაძევრიანება კი პოლიტიკური გარეწყვეტილება. ცხადია, უკრაინასთან ერთად რიგში დგას საქართველო და მოლდოვაც. თუმცა ანალიტიკოსების აზრით, უშუალოდ საომარი მოქმედებების მიმდინარეობისას ალიანსის გაფართოება პრაქტიკულად შეუძლებელია. მიმაჩნია, რომ ახლა ჩემი გადასახედიდან ნატო უწევს საკმაოდ დახმარებას, ზედმეტი არასოდეს არა, მითუმეტეს ომის პირობებში. ომში მყოფი ქვეყნის პრეზიდენტის მოთხოვნა დამატებითი დახმარებისთვის სრულიად ლეგიტიმურია. მე მაინც მგონია, რომ სამ ეს ომი არ დასრულდება, აი ესეთი ყისეული ნატოში გაწევრების იმედი არ უნდა ქონდეს. და მე მგონი, რომ არც ნატო არის ამისთვის ზად, მიუხედავად შენ სურვილს რომ ქონდეს, ხო? მაგრამ ძალიან ბევრი ქნა დამოკიდებული აი ომის დასრულებაზე და იმ შედეგზე, როგორ დასრულდება ეს ომი. ჩრდილოატლანტიკური ალიანსი ბოლოს 2020 წელს ჩრდილოეთ მაკედონიის შესვლით გაფართოვდა. მანამდე იყო მონტენეგრო 2017 წელს. ფაქტია, რომ უკრაინამ თავისი ბრძოლის უნარიანობით მსოფლიოს აჩვენა, რომ სამხედრო თვალსაზრისით, თუნდაც ალიანსის წევრ რიგ ქვეყნებს მინიმუმ არ ჩამორჩება. რაულ ჩელაჩავას ყველა იცნობთ, წარმატებული დიპლომატიური კარიერით და ლიტერატურული ამბებით. მას ყავს ოთხფეხა მეგობარი, რომლის ამეთყველებაც არც ისე მარტივი იყო, თუმცა ტოვილობის მძიმე გზა ფურცელზე ხომ უნდა გადმოეტანა. ჩაპასთვალით დანახული აგრესიის პირველი დღეები უკვე 12 ენაზე ითარგმნა.
Ხეთი პარცხალაძე გაგაცნობთ პოეტის და მისი ოთხფეხა მეგობრის წერილებს და გზავნის მსოფლიოსადმი. ომის წიგნი უკრაინის ომთან ერთად იწერება ჩაპა და რაულ ჩილაჩავების ავტორობით. ერთაობედით ღამეს გაისმა მოულოდნელი გროხონი და მაშინაგან მაიდუმალმა ხმამ მიკარნახა, რომ რაღაც გამოუსწორებელი და საშინელი მოხდა. Ერთ დღე ღამეში თითქმის მთელი უკრაინა გადავსერეთ. ნამგზავრზე ცოტა დასვენება გადავწყვიტეთ, რომ სირენის შემზარავმა ღმოილმა გააპროვა იქ. რაულმა სასწრაფოდ ხელში ამიტაცა და ჩვენ სასტუმროს ყველა ბინადართან ერთად სარდაფში, ან უფრო სწორად ბუნკერში დავიმალეთ. და მე იქ პირველად გავიგონე მრისხანე და სასტიკი სიტყვა: ომი. ჩვენი ბუნკერი. დავტოვეთ სასტუმრო და ჩემთვის კვლავ გაურკვეველი მიმართულებით გავწიეთ. გზაზე ყველგან ბლოკპოსტები მოეწყოთ. მოძრაობას მთლიანად იარაღხასხმული ადამიანები აკონტროლებდნენ. მანქანა უზარმაზარ საცობში აღმოჩნდა. ბოლოს საერთოდ გავჩერდით. 2 კილომეტრი მე უნდა ვიარავთ ფეხით. წესუნდი ვარ, მაგრამ რა ვქნა. სხვაგზა არ არის. უშველებელ ცოცხალ ნაკადში მეორე ახალი სიტყვაც გავიგე. ტოლვილი. აი თურმე რაში ყოფილა საქმე. ჩვენ ტოლვილები ვართ და თავს თუ არ ვუშველეთ, ვიღაც კაცი ჯამიას გიჟური აკვიატების გამო ტყუებს გვესვრიან, რაკეტებს დაგვიშენენ, ბომბებს დაგვაყრიან. ეს ფრაგმენტია ჩაპას წერილიდან, ომის გზის ამსახველი. ჩაპა ახლა რაულის სამშობლოში, თბილისშია, სამშვიდობოს. პირველი იყო ჩაპა, რომელსაც ეგრევე შევაბი საბელი, რომ წამომეყვანა. დანარჩენი იქ, რაც გარდრობში ეკიდა ტანსაცმელი, ის მოიხურე უცებ და კომპიუტერი წამოვედო, სადაც ჩემი ტექსტები იყო. დამჩა ჩემი ძველი კომპიუტერი, რომელშიც მთელი ჩემი 15 წლის ტექსტებია, აგრეთვე ის მახსოვრების ბარათები, ფლეშკები. ვიფიქრე, რომ შორს არ მივდივარ და შეიძლება სადმე გზაზე დამეკარგოს მეთქი და ეგ დავკარგა, რა და ეს ის ტექსტებია, რომელიც ახლა ჰაერი ვინჭერდება თბილისში. მწერალი და დიპლომატი რაულ ჩილაჩავა აქედანაც ომშია. უკრაინის ამბებზე ახლა კიდევ უფრო აქტიურად წერს, ჟანრული მრავალფეროვნებით. ჩვენ ტოვებთ კიევს. მიედინება მანქანების უმღრიე მდინარე. უნდა ერთ წიგნად გააერთიანოს ამბები, რომელიც ისტორიულ დისკურსაც მოიცავს და პირად დღიურებსაც. კიევში ტყვია წვიმს, თბილისში თოვლი თოვს, ჭიქაში გურებს. სადაც იქნება დოკუმენტალისტიკაც და ემოციაც. აღწერს ომის გზას. თითქმის არ იყო ადამიანი, რომელსაც თავისი შინაური ცხოველი არ მოყავდა. მოყავდა ძაღლები, კატები, თრითინები, მოყავდათ თუთი ყუშები, რა ვიცი, ვისაც რა ყავდა სახლში. და მე ამან ძალიან შემძრა ადამიანურად, რომ მათ, მიუხედავად იმისა, რომ მათ ნაცვლად რაღაც ცხოვრებისეული ნივთები წამოეღოთ, მაგათ აიკიდეს აი ეს ცხოველები. მეორე იყო ისეთი, რომ აი ხო მოდიოდა უამრავი ნაკადი ადამიანების, მაგრამ არავითარი პანიკა არ ყოფილა. არავითარი, ესე იგი, რაღაცნაირი წყევლა, კრულვა, სად მივდივართ, ეს რა დავმართეს, მოდიოდნენ მშვიდად, მოდიოდნენ წყნარად და იყო შეგნება იმისა, რომ ჩვენ, ესე იგი, იძულებული ვართ დავტოვოთ უკრაინის ტერიტორია, მაგრამ დროებით. მის ციგნში ახსნის, რამ შეიძლება გაიძულოს ქვეყნის დატოვება. მე პატარა შვილიშვილი მყავს 2 წლის. მყავს შვილი უმცროსი, გადატანილი აქვს 2 უმძიმესი ოპერაცია თავის ტვინზე. აღმა და აღმა სიარული ბუნკერებში და ისიც არ შეიძლებოდა და მე ისინი უნდა გამერიდებინა ამ საფრთხისთვის. Доброго вечера, мы из Украины. ომში დატოვა უფროსი ვაჟი. Почему вас все поставили? Ты сагетებს სატელევიზიო სპეციალურ გადაცემებს ახლა ომთან დაკავშირებით. ისიც ჯარისკაცია და თქვენ იცით, რომ სიტყვა არანაკლებ ძლიერი იარაღია, ვიდრე ხანდისხან ავტომატი და ყუმბარა. გზაში ლტოლვილობას დაემთხვა მეუღლის დაბადების დღე. საფლავთან ვერ მივიდა და მილოცვა რითმებად იქცა. დაკეტილია დღეს ჩვენი სახლია. სკდება ჭურვები ირგვლივ, ზუზუნებს ტყვია, რა ხდება. ომის გზის ემოციები კარგახანს არ დაცხრება.
ჯან მრთელობაც არ აქვს მაინც და მაინც ძლიერი, თუმცა ვრცელ ინტერვიუზე გვთანხმდება. ომის მოლოდინებზე საუბრით ვიწყებთ. Არსებობდა ომის საფრთხე, მაგრამ ლოკალურის, არა ასე ვთქვათ გლობალურის, ფართომასშტაბიანის და სრულიად უკრაინის მოწვით. ასეთი რამ მოულოდნელი იყო და ეს მართლაც იყო ძალიან დიდი შოკი. Პუტინი დღეს რუსულ ველიკოდერჟავულ პოლიტიკას განასახიერებს, მიიჩნევს დიპლომატი. Ucrainelebs bolomde arazlevden sakutari identobis gamochenis sashualebas. Da Putinma es aiqvana saertod ese igi umagles rangshi da gaikhada sakutari politikuri karieris miznat Ukrainis როგორც ასეთის საერთოდ განადგურება. აი მე ახლა უკვე ვხედავ რომ ადრე მეგონა რომ მარტო მორალურად, მარტო მენტალურად ცდილობდა ამის გაკეთებას და ახლა ვატყობ რომ ის ამას აპირებს ბიოლოგიურ დონეზე, რომ უბრალოდ უნდა მოსპოს ერი როგორც ასეთი. დიპლომატის შეფასებით სოფლიო მხარდაჭერა დღეს უპრეცედენტოა. Sorica, ასე ვთქვათ, დასავლეთის პოზიცია, რომ ისინი რომ ჩაერიონ ბირთულ სახელმწიფოსთან ომში ჩართვა არ არის ადვილი საქმე, არავინ არ იცის რა შეიძლება ამას მოყვეს, მით უფრო რომ არაადეკვატური ხელისუფალი ყავს დღევანდელ რუსეთს, რომელიც ყოველ მეორე წუთს კუნთებზე ანუ ბირთული იარაღის ღილაკზე იყურება. ვეკითხებით ჩვენი ქვეყნის პოზიციონირებაზეც. საქართველო დღეს დიდ პატარიანად არის უკრაინის მხარეზე. მე ამას ხედავ აი სახლებზე გამოფენილი დროშებით, მე ამას ხედავ ბანერებით, მე ამას ხედავ ნებისმიერი ეთერი და საქართველოს ხელისუფლება რა თქმა უნდა ფრთხილობს, იმიტომ რომ მას აქვს მწარე გამოცდილება. ჩვენ ვართ ოკუპირებული ქვეყანა, ტანკები რუსული დგანან აგერ ყურის ძირში და ჩვენ არ გვაქვს არავითარი გარანტია იმისა, რომ რუსეთი უკრაინის კვალდაკვალ ჩვენ არ გაგვიხდის ისევ სამიზნე. ცუდად მაქვს წარმოდგენილი საქართველოს ხელისუფლების შესაძლებლობა სანქციების საკითხებში, როცა მას არავითარი ბერკეტი არ გააჩნია მათ განსახორციელებლად. ეს იქნება უბრალოდ ეპატაჟი და ცუდის მეც არაფერს არ მოუტანს საქართველოს. შემდეგ კი უკრაინაში დაბრუნებას გეგმავს. ნახევარი საუკუნის წინ რომ დაიწყო იმუმიულინების გაგრძელებას. მე ვთვლი ჩემს თავს დღემდე მიულინებაში მყოფ ადამიანად, რომელიც ასრულებს იმ დავალებას, რომელიც მან მიიღო თითქმის 60 წლის წინათ. ამ დავალებით თუ მისით 120-მდე წიგნი აქვს გამოცემული, საავტორო, თარგმნილიც, მხატვრულიც და სამეცნიეროც. ჩემი საქმიანობა პრაქტიკულად ეს იყო ქართულ-უკრაინული მეგობრობის და ძმობის ხიდების გამგიცება. მე სამშობლოში დიდი დაბრუნება იქნება. Სულ ვბრუნდები და დღემდე ვერ დავბრუნდი, ხო და ახლა კიდევ ძალდადანებით მომიწია დაბრუნება, მაგრამ მე არ მინდა რომ ეს იყოს პუტინის მიერ ორგანიზებული ჩემი დაბრუნება. მე მინდა ეს ჩემი გავაკეთო. დაბრუნდება აუცილებლად ჩაპასთან ერთად, რომელიც სამყაროს მისეულ ხედვას გვიზიარებს. ჩაპას პირველი წერილი, რომელიც უკვე 12 ენაზეა თარგმნილი, ასე სრულდება. მოგმართავთ მთელი მსოფლიოს ძაღლებსა და ადამიანებს. ნუ დაუკბენთ მათ, ვისაც არაფერი დაუშავებია. ნუ გამოუტანთ სასიკვდილო განაჩენს მათ, ვისაც სიცოცხლეს წყურია. ჩვენ ეს შეგვიძლია და ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ. რათა დედამიწაზე არსებული ყველა ენიდან გაქრეს ორი საშინელი სიტყვა: ომი და მტოლვილი. ორად ორი სიტყვა, რომელიც ამჟამად მიტრიალებს თავში, არის მშვიდობა და სიყვარული. არ მოკლებოდეთ არც ერთიც და არც მეორე. თავს გაუფრთხილდით ერთმანეთსაც. გულწრფელად თქვენი ჩაპა. თქვენ ახლა მონიტორზე ხედავთ ფოტოს, რომელსაც აქვს ძალიან დიდი ისტორია და მომღერალს, რომელიც არამხოლოდ უკრაინაში, მთელს მსოფლიოში ძალიან პოპულარულია. მას მშვიდობის მუსიკოსი ომში ასე უწოდეთ მე და ელენე ცინცაძემ და ცოტა ხნის წინ ქონდა შესაძლებლობა ელენეს მასთან ჩაეწერა ინტერვიუ. უნდა გითხრათ, რომ მას არ დაუტოვებია უკრაინა და ეს არის მუსიკოსი, რომელიც ომის პარალელურად ფრონტის წინახაზზე მღერის. ფერის იმიტომ, რომ საკუთარ ქვეყანას შეუმსუბუქოს ტკივილი. მაშინ დიდი
სტადიონები ივსებოდა. Сцена, განწყობა, ენერგია. Მათ ოკეან ელზი ჰქვიათ და ყველაზე ცნობილი როკ-ჯგუფია და არა მხოლოდ უკრაინაში. Ღეროდნენ და ეს მათი ცხოვრება იყო, რომელიც შეიცვალა. Ეს ლვოვია, სადგური. Არც ისე კარგად აწყობილი ფორტეპიანო, თუმცა სადაც ის არის, არის მუსიკა. Არ დავნებდები ომის გარეშე და ეს სიმღერაც არ არის ემოციების გარეშე. Სწორედ მისი ამ სიმღერით ეუბნება მთელი მსოფლიო არას რუსეთს და დიდებას უკრაინას. Და ჩვენს მის კონცერტზე ვერა, თუმცა მასთან ინტერვიუზე მოხვდით. 46 წლის სლავა ვაკარჩუკთან ჯერ მუსიკაზე ვიწყებთ საუბარს. მომღერალი ვარ, კომპოზიტორი. ეს სიმღერა დავწერე. Ხალხს მოსწონს, ისინი გრძნობენ, რომ დღევანდელ სიტუაციას ეს სიმღერა ასახავს. Ეს არის ჩემი კონტრიბუცია ომში. სიმღერა უბრძოლველად არ დავნებდები სიყვარულზეა და არა ომზე. Მე მჯერა, რომ ერთ დღეს გავიმარჯვებთ და სულ სხვა სიმღერები დაიწერება. Თუმცა ახლა ამ სიმღერების დროა. დღეს მის ქვეყანაში ომია. Აღარ არის საკონცერტო დარბაზები, არც გახარებული ადამიანები, არც სიცილი არის, თუმცა არის მუსიკა. Და ეს ყოველთვის ასე იქნება და ცდილობს ყველგან იყოს, სადაც საჭიროა, სადაც ხალხს გამხნევება და თანადგომა სჭირდება. Метроში. Одесის ცენტრში. Умღეროს ადამიანებს სახლები იძულებით რომ დატოვეს. Და ხშირად ემოციებისგან დაღლილი ვერც აგრძელებს სიმღერას. Холод სიმღერა საკმარისი არ არის იმისთვის, რომ ხარი დავუჭირო ჩემს ხალხს. ძირითადად დავდივარ რთულ, ძნელად შესასვლელ ადგილებში, საავადმყოფოებში, განადგურებულ ქალაქებში, თავშესაფრებში. ხვდებით ხალხს, ვეხმარებით, სადღაც საჭმელი, სადღაც ჰუმანიტარული დახმარება. ხან სიმღერაც მნიშვნელოვანია, ენერგია, მუხტი, რომელსაც ხალხს გადავცემთ. ყველაზე მძიმე ეს წუთებია ბავშვებთან, საავადმყოფოში, იქ სადაც დრო ჩერდება და სიტყვები აზრს კარგავს, სტკივა, მაგრამ მაინც მიდის, რომ მთელ მსოფლიოს ანახოს, რა ხდება რეალურად ომის წინა ხაზზე. ეს მაშა, მან ახლა დაკარგა ფეხი. Რამდენიმე დღის წინ ვიყავი ზაპოროჟიეში, ბავშთა საავადმყოფოში, რეანიმაციაში შევედი და ვნახე დასახიჩრებული, დაშავებული ბავშვები, დაჭრილები. Მათ თავს დაესხნენ რუსი ჯარისკაცები ჰუმანიტარული დერეფნის დროს. საშინელი სურათები დამხვდა. Პატარა გოგო ვნახე, რომელმაც ფეხი დაკარგა. ნახე ექიმები, რომლებიც ცდილობდნენ ბავშვების სიცოცხლე გადაარჩინონ. 46 წლის ვარ და ამ ყველაფერმა ისე შემძრა ავტირდი. ასეთი სურათია ყველგან, დაუსრულებლად. ხშირად მღეროდა ომზე. Მის სიმღერებში, მის ტექსტებში მისი სათქმელი ჩანს და ამიტომ მას ყველგან უსმენენ. ის ყველგან უყვართ. ძალიან რთულია. ბევრი ადამიანი მოკვდა და დაიჭრა. რუსების სისასტიკე არ ნახულია. Კლავენ უდანაშაულო ბავშვებს და ქალებს. ჩვენ გრძნობთ მსოფლიო მხარდაჭერას, მაგრამ მეტი გვინდა. ჩვენ გვინდა ანტისარაკეტო სისტემა, თვითმფრინავები. გვინდა, რომ უკრაინის საჩაიკეტოს. მეტი სანქციები გვინდა და გვინდა, რომ დიდმა კომპანიებმა შეაჩერონ ბიზნესი რუსეთში. ჩვენ გვჭირდება მსოფლიოს სულიერი მხარდაჭერა. თუ ეს ყველაფერი იქნება, მოვიგებთ და შევაჩერებთ პუტინს, რომ
სხვა ქვეყნებშიც იგივე არ გააკეთოს, მათ შორის საქართველოსშიც. ღერო და სამშობლოზე და როგორ შეიძლება ახლა არ უმღეროს თავის ხალხს და უკრაინას, რომელიც უკვე 25 დღეა სასტიკ ომში არ ეცემა. Და იქნება ომის საზარელი ხმები, აფეთქების, რაკეტების, სროლის, ტირილის და ტკივილის ხმები გადაფაროს. ეს ომის მუსიკა, უფრო სწორედ ომს რო გადაფარავს ისეთი მუსიკა. Რუსი ჯარისკაცების დედებს ჩვენ ვეუბნებით. გთხოვთ, წაიყვანეთ თქვენი შვილების სახლში, თორემ ისინი მოკვდებიან უკრაინაში. დანარჩენებს კი ვეტყვი, რომ თუ არ შეაჩერებთ პუტინს, თქვენი სიცოცხლე აზრს დაკარგავს. შემდეგ ბევრი ვისაუბრეთ ომზე და მხარდაჭერაზე და იმაზე, თუ ვის როგორ შეუძლია დახმარება. ვისაუბრეთ მუსიკაზე და მუსიკოსებზე და ვისაუბრეთ გულახდილად. მე გულახდილი ვიქნები და გეტყვით, რომ როცა საქართველოდან, მოლდოვიდან, ევროპიდან, ამერიკიდან დებენ ვიდეოებს, მხარს გუჭერენ და გვეუბნებიან, რომ ჩვენთან არიან, ეს საკმარისია. თუმცა როცა რუსეთიდან სოციალურ ქსელში აქვეყნებენ მხარდაჭერას, ეს საკმარის ვერ იქნება. მათ უნდა შეაჩერონ მათი ხელისუფლება. მილიონობით ადამიანი უნდა გავიდეს ქუჩაში. გვიანია სოციალური მედიით მხარდაჭერა. ეს კარგია, მაგრამ არ დაეხმარება ამ ომის შეჩერებას. გული მწყდება მუსიკოსებზე, ვინც დატოვა თავისი ქვეყანა და სხვაგან წავიდა საცხოვრებლად. მაგრამ ეს მათი დანაშაულიც არის, იმიტომ რომ 30 წელი ძალიან ცოტა რამ გააკეთეს პუტინის შესაჩერებლად. ახლა როცა მან გადაკვეთა ყველა ზღვარი, მათ უკვე არაფრის გაკეთება შეუძლიათ. მისი ოჯახი მისგან შორს არის. უსაფრთხო ადგილზე ყველაზე მეტად მათი ნახვა სურს და რაც შეიძლება მალე. თუმცა იცის, რომ იქამდე სანამ ოჯახს ნახავს მას და მის ქვეყანას და ყველა უკრაინელს დიდი გზა აქვთ გასავლელი. ვიცი, რომ არ დავნებდებით და ჩვენს მიწას მტერს არ დავუთმობთ. ვიბრძოლებთ და ბოლოს, ადრე თუ გვიან მაინც გავიმარჯვებთ. ეს რთული იქნება, მაგრამ არა შეუძლებელი. გაინტერესებთ, რას გავაკეთებ, როცა ყველაფერი დამთავრდება? ყველაზე მეტად მინდა ვნახო ჩემი ოჯახი და ჩემი პატარა ბიჭი. ეს ჩემი ყველაზე დიდი სურვილია. ბოლოს, მშვიდობის მუსიკოსი ომიდან. სიმღერას ყველაფერი კარგად იქნება, იმედის კვირის მაყურებელს უტოვებს, იმიტომ რომ იცის, ადრე თუ გვიან და მაინც ყველაფერი კარგად იქნება. Адре ту гуян, мртлас ყველაფერი კარგად იქნება. И все будет добре, для кожного з нас и все будет добре. Настане наш час. Что все будет добре. Thank you very much. Слава Україні, Сакартвело, Даморджос. Що все буде добре. ყველაფერი ნამდვილად კარგად იქნება, ხვალინდელი დღე უფრო მშვიდობიანი იქნება. წინგელოდებათ იმედი ლაივი გიორგი ფუტკარაძესთან, მაგდა ანიკაშვილთან ერთად, ასევე ნოემ მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.